პირველი ლექცია მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ წმინდა დიონისე არიობაგელის ტერმინოლოგიით და ეკლესიის მამათა მიერ უკვე დოგმადად მიჩნეული ტერმინოლოგიით ეხებოდა ერთი მთლიანი დოგმატური ღვთისმეტყველების შეერთებულ ნაწილს, ანუ მოძღვრებას სამპიროვანი ღვთის ერთარსების შესახებ და ზოგადად ერთი ღმერთის შესახებ და დღეისათვის ვიმსჯელებთ ამავე ღვთისმეტყველების მეორე ნაწილზე იმ ფარგლებში რა ფარგლებსაც ჩვენი შეხვედრა იტევს და სალექციო საუბარი იტევს შეერთებული ერთარსება ღმერთის სამპიროვნების შესახებ. ეს მიმდევრობა რომ ბუნებითადაც ასე უნდა იყოს მსჯელობაში, ამის დადასტურებაა თავად ეკლესიის ისტორია. როდესაც მაგალითად ეკლესიის მოვიდა მიზნად ისახავდნენ რომ წარმართი მოექციათ და მთელი წყება და ცალკე ჟანრადაც შეიძლება გამოიყოს ელინთა მიმართ, ელინები ამ შემთხვევაში წარმართა პერსონიფიკაცია, ელინთა მიმართ გაგზავნილი შრომები ეკლესიის მამებისა, წერილობითი შრომები მათ მოსაქცევად და ასეთ სახელწოდებაც აქვთ ელინთა მიმართ, ან და ელინთა წინააღმდეგ, წარმართთა მიმართ. ყოველთვის მსჯელობა იწყება და უდიდესი ნაწილი ეთმობა აი ამ მომაქცეველობითი შრომებისა წარმართთათვის დამტკიცებას იმისას, რომ ღმერთი ერთია. თუ ამაში არავით არ იქ ჩვენ შეგვიძლია ერთი სიტყვაც ვერ ვნახოთ პირველ ნაწილში იმ ერთი ღმერთის სამპიროვნულობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერ ერთება არ შეუმეცნებია პიროვნებაზე ის ერთი შემეცნებული თუ არა უნდა მყისვე სამპიროვნულობაზე დავიწყებთ, უეჭველად ის ამ სამპიროვნებას სამ ღმერთად გაიგებს, იგივე წარმართულ პოლითეიზმად გაიგებს ანუ მრავალღმერთიანობად და ტრითეიზმის ერესში აღმოჩნდება. ამიტომ ესაა მეთოდოლოგია, ესაა ძველად ასეთი ტერმინი იყო ეკლესიის მამებთან, აიდეია ბერძნული ტერმინი, რომელიც უთარგმნელადაცაა კვლევით ლიტერატურაში, რაც ნიშნავს აღმზრდელობა. წესი იყო, აი რაზეც მე უკვე ვსჯელობდათ, რომ ესე მოძღვრების დადევნა ადვილი არ არის, იყო თანდათანობითი შესვლა მოძღვრებაში, ამ შემთხვევაში მოუმზადებელი პირი, წარმართი, უნდა მოიქცეს ჭეშმარიტებაზე, თვითონაც განწყობილია მისადმი ეს წარმართი, რა თქმა უნდა ეს ლავლებითად არ ხდება და მისი მომაქცეველობითი გეზი ეკლესიისკენ საეკლესიო მოძღვართაგან არის თანდათანობითი თანამიმდევრული პროცესის სახით ჩამოყალიბებული, რასაც ეწოდება აღმზრდელობა, პაიდეია, რო გითხარით, სპეციალური შრომებიც ამასთან დაკავშირებით, რა პრინციპები ედო საფუძვლად წარმართის მოქცევას, ანუ ქრისტიანულ პაიდეიას, ანუ ქრისტიანულ აღმზრდელობა ეწოდება, მას სულიერი აღმზრდელობა, ჭეშმარიტების წინაშე როგორ უნდა იქნეს შემოყვანილი ადამიანი. და აი ამ აღმზრდელობით გზაზე პირველი ეტაპის შემდგომ რომ ღმერთი ერთია და ირწმუნებს ამას ადრესატი და ამ წმუნებაში მხოლოდ ლოგიკურ განმარტებას და თუნდაც საეკლესიო სწავლების გადმოცემას რომ ერთია ღმერთი კი არა აქვს მხოლოდ მნიშვნელობა აქვს აგრეთვე ეკლესიის მამათაგან იმ მოძღვართა, იმ ავტორთა დებულებების მოტანას ამ საკითხთან დაკავშირებით, რომლებიც თვითონ წარმართნი იყვნენ. ანუ მათივე მოძღვართაგან რომ წარმოუჩენენ ეკლესიის მამები, წარმართებს ჭეშმარიტებას იმისას, რომ მრავალღმერთიანობა კი არ არის საძირკველი ამ ქვეყნისა, არამედ ერთღმერთიანობაა საფუძველი და იწყება ჩვეულებრივ ეს სოკრატესგან, პლატონისგან, არისტოტელესგან, არის რამდენიმე ჩვენთვის დღეისათვის უცნობი ფილოსოფოსი, რომელთა ციტირებასაც ისინი ახდენენ. და როდესაც ეს პირველი ხარისხი, პირველი საფეხური ზეახსვლისა წარმატებით დაიძლევა, მხოლოდ ამის შემდგომ ხდება შესაძლებელი, რომ ჩვენ ვიმსჯელოთ ერთი ღმერთის სამპიროვნულობაზე. ეკლესიის მამათაგან ჩამოყალიბებულია აბსოლუტურად უცვალებელი, ტერმინოლოგიურად ზედმიწევნით კაცობრიობის დატევნისამებრ დაზუსტებული მოძღვრება იმის შესახებ, თუ რა არის ჯერ პირი, როცა ვამბობთ ერთი ღმერთი არის სამპიროვანი და ამავე დროს ვსჯელობთ იმაზე, რომ სამპიროვნება ერთარსია. თუ განმარტებანი არ გვაქვს იმისა თვითონ ეს არსება რას ნიშნავს, ერთარსება რას ნიშნავს, ჰიპოსტა პირი, ანუ ისი სინონიმური ჰიპოსტასი რას ნიშნავს, ჩვენ მხოლოდ შინაარს გაუაზრებელი სიტყვების ტყვეობაში ვიქნებით, მაგრამ მოძღვრების შემეცნებისგან ძალიან შორს ვიდგებით. ამიტომ ჩვენ ორიოდე სიტყვით მხოლოდ და მხოლოდ დასკვნა რაც არის ამ ტერმინთან დაკავშირებით ეს მთელი მეცნიერებაა. მე მეტი შემიძლია გითხრათ, როგორც ერთ-ერთი ცნობილი ღვთისმეტყველი მე-6 საუკუნეში იყო მაშინ ერთ-ერთი ძირითადად ჰაგიოგრაფი ღვთისმეტყველი კირილე სვიტოპოლელი, როდესაც ის საბანაწმენდელის ცხოვრებას წერდა, ასეთ რამეს გვაწვდის, რომ ყველა წვალებლობა, რაც კი ეკლესიის ისტორიაში აღმოცენებულა, ყველა საღვთისმეტყველო წვალებლობა ზოგჯერ შეიძლება იყოს მოქმედებითიც, ზნეობრივი, გაუგუმართება და სხვა, ისიც წვალებლობა, მაგრამ საღვთისმეტყველო წვალებლობა ყველა აღმოცენებულა ორი ტერმინის აღრევისგან და ვერ გაგებისგან. ეს ორი ტერმინია არსება და პირი. ესე იგი, ასე განაზოგადებს ეს ერთ-ერთი ღვთისმეტყველი
წვალებლობათა და ისტორიას, რომ ეს ყველაფერი ამური ტერმინის აუმართებულო გაგებაზე ყოფილა დაფუძნებული. შესაბამისად, ეკლესიის მამოთაშორებში ძალიან დიდი მცდელობა და მოღვაწეობა არა პირველ რიგში სწორედ ამური ტერმინის განმარტებისა, ჩვენ სხვა თუ არაფერი შემაჯამებელი ნაშრომი რაც გახლავთ წმინდა იოანე დამასკელის ტერმინოლოგიური კვლევანი, ვიდრე ის მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნით გადმოცემას დაიწყებდეს თავის დიდ შრომაში. მან დაწერა ზოგადად ასე არის ინფორმაცია, რომ თითქოს მან დაწერა ეს შრომა მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა. სინამდვილეში ასეთი შრომა იოანე დამასკელს არ დაუწერია. მან დაწერა ვრცელი შრომა, 3 ნაწილედი, ცალკე ნაწილი არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ცალკე შრომა. მან გაიაზრა ერთთლიანად და ასეც უნდა გავიაზრო ჩვენ, რომელსაც ეწოდება წყარო ცოდნისა. თან დაარქვეს საინტერესო არ არის მენისა, წყაროსმენი არამედ წყარო ცოდნისა. იგულისხმება სარწმუნოებრივი ცოდნა, რომ თუ შენ რაც გწევს ის გაშინა არსებული არ გაქვს, ესაა ბრმარწმენა და ეკლესია და საეკლესიო მოძრაობა, რომელიც თავი და ბოლომდე შინაარსის სარწმუნოება, ანუ გაცნობიერებული სარწმუნოებაა, რა თქმა უნდა, ესე იგი, სულიერ ცოდნაზე აკეთებს აქცენტს და არა ბრმა გაუშინაარსებელ რწმენაზე. ამიტომ მან უწოდა ამ ნაშრომს წყარო ცოდნისა. პირველ ნაწილად დაგვიდო სწორედ ტერმინოლოგიური განმარტებანი, რაზეც მე ხლა ვშელობ. მეორე ნაწილია ამ ტერმინთან სტარი გააზრებების უარყოფა, იგივე წყალებლობების, ტერმინოლოგიური არცოდნის ან და ტერმინოლოგიური სტარი არქვის საფუძველზე ჩამოყალიბებული წყალებლობების უარყოფა და ამის შემდგომ იწყება ის ვრცელი ნაწილი, რომლის წინაპირობა ეს ყოველივე და ისაა მთავარი, მაგრამ ეს წინაპირობაც აუცილებელია მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა. პირველ ნაწილად რომ ამ ტერმინოლოგიური განმარტებანი დაუდო ყველა მორწმუნეს, ამით მან მკაფიო თქვა, რომ ამის გარეშე მოძღვრების აქმა, ესე იგი ტერმინებს იყენებდა ისე როგორც ჩვენ წამს ვამბობთ, წარმოთქვამდა იქ არის თეოლოგიური ტერმინოლოგია, თუნდაც ეს ერთარსება პირდაპირ წერია მამისა და ძისა და სამყურებლობა გამოკვეთილია. თუ არ ვიცით რას ნიშნავს პირი და რას ნიშნავს არსება, ამ შემთხვევაში ამორ ტერმინზე მაქვს აქცენტი და ზოგადად ის ტერმინოლოგიური ცოდნა არ გვაქვს, რასაც წმინდა იოანე დამასკელი მეორე საუკუნის ეს უდიდესი მოღვაწე სავალდებულოდ თვლის, რომ ჩვენ შინაარსობრივად ვიცოდეთ ქრისტიანული მოძღვრება და არა მხოლოდ ესე იგი რაღაცა გარეგანი და ფორმალური აღსარები და სხვა, მეცხადია ჩვენს გარკვეული ვალდებულება გვაქვს. ამიტომ პირდაპირ ვთქვათ ასეთი რამ რა არის ბუნება და ანუ აქ არის ასეთი სინონიმურობა კი არა იგივეობა, რომ ეკლესიური მოძღვრებით არსება და ბუნება ერთი და იგივე, აბსოლუტურად იგივეა, თუმცა ეკლესიის მამები იქვე მიუთითებენ, რომ თვითონ წარმართობაში ეს ტერმინები განირჩევა, იქედანაა ეს ტერმინები ფორმალურად აღებული, მაგრამ საეკლესიო შინაარსით დატვირთული. არსება და ბუნება ერთი და იგივეა, მეორე მხრივ პირი, ჰიპოსტასი ეს ბერძნული ტერმინია, ჩვენ ახლა მოვიყენებთ მას უთარგმნად, რომ ზოგ ქართულად ის ყოველთვის ითარგმნებოდა და მისი შესაძლისი გახდა გვამოვნება ან გვამი, ჰიპოსტასის მნიშვნელობით. პირი, ჰიპოსტასი, ანუ მისი ძველი ქართული შესატყვისები, გვამი, გვამოვნება, ამათ გვერდით კიდევ ტერმინი განუკვეთელი, ანუ ბერძნულად ატომო. ანუ ესაა იგივე რაც ლათინური ინდივიდუ, ეს ლათინური ტერმინი დამკვიდრდა, იმიტომ რომ ლათინური გახდა შემდეგში საერთაშორისო ენა და დღეს ყველა ვიცით სიტყვა ინდივიდი. ინდივიდი არის თეოლოგიური წარმომავლობის ტერმინი, თვითონ სიტყვა ნიშნავს დაუყოფელს, დივიდო ლათინურად არის დაყოფა და ევროპულ ენებში ასეა, ინდივიდუ ნიშნავს განუყოფელი, ანუ რაცა აგრეთვე ბერძნული ატომი, ტომი არის განკვეთა, ატომი არის განკვეთა, ძველი ქართული შესაძლისი განუკვეთელი, თუმცა პიროვნება ერთმთლიანია. და ის არ შეიძლება დანაწილდეს, თუ დანაწილდება ის აუცილებლად მოისპობა, რაღაც შეიძლება დანაწილდეს და არ მოისპოს. მაგრამ პიროვნების დანაწილება არ შეიძლება, ის ერთმთლიანია და აქ პირის რაობა უკვე ჩნდება რა არის პირი. მაგრამ ხლა ამ ტერმინოლოგიურ ძიებებს ჩვენ რომ არ ჩავუყოვებთ, ზოგადად უნდა ვთქვათ, ბუნება და არსება გახლავთ ის საერთო თვისებები, რაც ამ ბუნების, ანუ არსების მქონე ყოველ ცალკეულ პირს აქვს. ანუ კაცობრიო ბუნება არის იმთვის კონკრეტულად ვთქვათ, მაგალითად რა არის ადამიანური ბუნება. ადამიანური ბუნება გახლავთ ყველა იმ თვისების ერთობლიობა, რაც აქვს უკლებლივ ყველა კაცობრიო ბუნების მქონე პირს. ანუ ყველა ჩვენთანგანისთვის რაც საერთო ესაა ბუნება, მაგრამ ბუნება აქვს კაფეოდ არც ბუნება არსებობს პირის გარეშე და არც პირი ბუნების გარეშე. ამათ ჩვენ მსჯელობაში გავხობთ, რომ ეს განუყოფლად ერთთლიანი, რომ მსჯელობაში რომ განიყოს ეს ორი მხარე ერთი სინამდვილისაა. ერთი სინამდვილე არის არსებობა, არსებობას აქვს ორი მხარე, ბუნებითი და პიროვნული. აქედან შემოდის რა არის ბუნება, ანუ იგივე არსება და რა არის პირი, ანუ იგივე გვამოვნება, იგივე ჰიპოსტასი. ბუნება არის
ამ ბუნების მქონე პირთა საერთო თვისებების ერთობლიობა, ის აბსტრაქტული მონაცემი, ის ცალკე არ არსებობს. ჩვენ კაცობრიულ ბუნებას ვერცად ვერ ვნახავთ, რომ მივიდეთ და ხელი მოვკიდოთ. მაგრამ პირი არის ის მეორე მხარე ამ არსებობის წინამძღოლ, რომელიც თავის თავში გამოხატავს, თავის თავში ამოქმედებს ბუნების თვისებას. კაფიო განსხვავება რომ დავინახოთ, თუნდაც წარმოვადგინოთ კონკრეტულად მაგალითად ბუნებითი თვისება აზროვნება. ჩვენ აზროვნებას ვერცად ხელს ვერ მოვკიდებთ, ასად არ არსებობს ეს თავისთავად, მაგრამ არსებობს მოაზროვნე. მოაზროვნე არის პიროვნება, ბუნებითი აზროვნების თვისების ამამოქმედებელი, გამომხატველი თავის თავში, და ესაა პირი ჰიპოსტაზი. ანუ ჰიპოსტაზი სწორედ ისაა, რომელსაც რეალურ არსებობაში მოჰყავს ბუნება. ბუნება ჩვენთვის რომ არსებულია და აღსაქმელია, ესაა სწორედ პირის მეშვეობით. პირი არის კონკრეტულ, როგორც არის წყურვილი არის ბუნების თვისება, მაგრამ წყურვალი არის ჰიპოსტაზი. შიმშილი არის ბუნების თვისება, მაგრამ შიერი არის ჰიპოსტაზი და ასე. ჰიპოსტაზი არის ის კონკრეტული, ის რეალური, რომელიც თავის თავში ამოქმედებს აბსტრაქტულ თვისებას ბუნებისას, აბსტრაქტულს, იმიტომ რომ ის თვისება აქვს უკლებრივ ყველას, ვისაც ეს ბუნება აქვს. ხოლო, როდესაც ამ ჯერობაზე ჩვენ აი ესეთი შესავალი განმარტება წარმოადგენთ და ვსაუბრობთ რა უზენაეს დოგმაზე, ყოვლადწმიდა სამებაზე, პირველი რაც წინა ლექციაზე წარმოჩნდა უფრო მეტად დღეს გამოიკვეთება, იმიტომ რომ ერთთლიანად რომ წარმოჩნდება მოძღვრება ორივე მხარე მაშინ იკვეთება უფრო მეტად. მამა, ძე და სულიწმინდა როგორც ერთი ბუნების მქონე, შესაბამისად აბსოლუტურად იგივეობრივნი არიან ბუნებითი თვისებებით. თუ ეს ქმნილებებშიც ასეა, რომ ჩვენ კაცობრიულ ბუნების თვისებებით აბსოლუტურად იგივეობრივნი ვართ ბუნებითა, შეუძლებელია იყოს ორი ადამიანი და ითქვას, რომ ეს ამას უფრო მეტად არის კაცობრიული ბუნება და იმას უფრო ნაკლებად. ბუნებითი ნიშნით ხდება ამ ბუნების მქონე პირთა სრული იგივეობა. ასევე, რა თქმა უნდა, უზენაეს სიახში მამა, ძე და სულიწმინდა ბუნებითად არის აბსოლუტურად იგივეობრივი, მაგრამ როგორც ჩვენ შორის შესამჩნევია ერთი ბუნების მქონე პირთა განყოფა, ასევე განუყოფელი განყოფა, ამას შემდეგ დავაზუსტებთ, სამი პირისა, სამი ჰიპოსტაზისა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად რეალურია უზენაეს სიახშიც, როგორც პრინციპული განსხვავება რა გახლავთ. პრინციპული განსხვავება, ესე ბუნებითი იგივეობის კუთხით ერთი მთლიანობაა, იმიტომ რომ ჩვენთანაც ბუნებითი იგივეობაზე ამჯერობა, ანგელოზურ სიახშიც ბუნებითი იგივეობა და ყოვლადწმიდა სამებაშიც რა თქმა უნდა ბუნებითი იგივეობაზე უფრო შორს ვეღარ წავით, იგივეობა არის აბსოლუტური იდენტურობა. ამიტომ ეს ამწვერვალი და ეს ზოგადი ბუნება, მაგრამ პირთა შორის როცა მსჯელობა წარმოებს, აქ უკვე ძალიან დიდი საფრთხეა, რომ ადამიანთა შორის როგორადაც მოვიზაზრებთ ჩვენ პირებს და ცალკეულ კონკრეტულ ადამიანებს ან და გნებავთ ანგელოზურ პირებს და სხვა, იგივე აზრი გავავცოთ საღვთო პირებზე. ამიტომ ჩვენ წინა ლექციაზე დავჩვენოთ სამპიროვნულობის მოძღვრების ცნობა უფრო რთული, ვიდრე ერთარსების ცნობა. იმიტომ რომ საფრთხე უფრო მეტია ცნობილებისა. ეს საფრთხე რაში მდგომარეობს? ყველა ჩვენთაგანი რა თქმა უნდა ერთი კაცობრიული ბუნების მქონე ვარ, მაგრამ პიროვნულად იმდენად განსხვავდებით, რომ ჩვენი პიროვნული მოქმედება სხვადასხვა, ჩვენი პიროვნული ნებსითი არჩევანი სხვადასხვა, ნებისმიერი გამოვლინება ბუნებითი თვისებისა ჩვენ ყველა ჩვენთაგანი არის აბსოლუტურად განსხვავებული. მოაზროვნების თვისება იქნება თუ ნებისმიერი სხვა, ყველა ჩვენთაგანი თავისებურადავლეს იმ საერთო ბუნებით თვისებებს და ორი პირიც კი ვერ იქნება აბსოლუტურად იდენტური. აი ამგვარი მდგომარეობა ანგელოზებში ჩვენ ორ ანგელოზსაც ვერ იპოვეთ პიროვნულად, რომელიც ერთი და იმავე ანგელოზური ბუნებითი თვისების თქვათ მოაზროვნება, იქაცა მოაზროვნების ერთნაირად გამომავლენელი იყოს. ერთი უფრო მეტად მოაზროვნეა, მეორე შედარებით ნაკლებად. ანუ აქ ისი თქმა გვინდა, ქმნილებას უთხოვარ თვითფარა და უთხოვარ დაღა დათქვია იერარქიულობა. იერარქიული ეს უზარმაზარი კიბე, რომელიც საზღვრები ძალიან ძნელი წარმოსადგენია, თლიანად ყოვლითურ ქმნილების საძირკველში დევს და ამის გარეშე ქმნილება არ არსებობს. მაგრამ სწორედ ამისგან განსხვავებით ვამბობთ რა, რომ ყოვლადწმიდა სამება ზეიერარქიულია, ანუ იერარქიაზე აღმატებული, ეს ეხება სწორედ პირთა ურთიერთმემართებას. თუ ზეიერარქიულია, მეტნაკლებობა ყოვლადწმიდა სამების პირთა შორის აბსოლუტურად შეუძლებელია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ესაა ქმნილების ნიშანდობლიობა. იერარქიულობა ამას ნიშნავს, მეტნაკლებობა რაიმე ნიშნით. ეს რაიმე ნიშნით რას ნიშნავს? ამ ყოფით ცხოვრებაში, ხილულ სოფელში მეტნაკლებობა შეიძლება იყოს დროითი კუთხით ერთი უფრო ადრეა, მეორე უფრო გვიან არის, შეიძლება იყოს სივრცობრივი გაგებით ერთი ერთადგილას ამ და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაცა თვისობრივი გაგებით. ერთი უფრო მეტად მოაზროვნეა, მეორე უფრო მეტად ნაკლები, ერთი უფრო უკეთილია, მეორე უფრო ნაკლები, ერთი უფრო სამართლიანია და ასე შემდეგ.
ზედ სივრცეში ანგელოზთან შორის არ არსებობს ყოფითი გაგებით დრო, ყოფითი გაგებით სივრცე, შესაბამისად იქ ხალისყოფი მეტნაკლებობა და იერარქიული კიდევ მხოლოდ თვისობრივი განსხვავება ქმნის. ერთი უფრო გაბრწყინებულია, მეორე უფრო ნაკლებად, ერთი უფრო მეტად დამტევნელია საფრთხემაღლისა, მეორე უფრო ნაკლებად და ასე შემდეგ. აი, მხოლოდ ეს მხარე ქმნის. რაც შეეხება ყოვლადწმიდა სამების წიას, რადგან იქ როგორც ვიგითხარით, არანაირი მეტნაკლებობა არ შეიძლება იყოს, შესაბამისად სრული იდენტობა ყველა ბუნებითი თვისების გამოვლენის მხრივ, აი ეს გახლავთ ყველაზე მთავარი მხარე, რაშიც შეცდომა არის ყოველ ნაბიჯზე. დღესაც სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ სახელმძღვანელოებშიც, კი დოგმატურ სახელმძღვანელოებში, ქართულ თარგმანებშიც და არა იშვიათად დედანი რო ვნახე შესაბამის რუსულ ტექსტშიც. ესე იგი, უნდა თუ არა ავტორ შეიძლება ეს მაშინაგან ასე არ აქვს შაქრებული, მაგრამ შეიძლება ისე გამოდის, რომ ის მაინც სამი ღმერთის შესახებ ლაპარაკობს. აი ამ საცდურის გადალახვა სამი ჩვენ ლაპარაკობთ, როდესაც სამიადან რამდენი ვხედავთ, რამდენი ადამიანი ვარ. ადამიანი ბუნებასაც აღნიშნავს და მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი ღვთაების მქონე მამა, ძე და სულიწმიდა სამი ღმერთია. განსხვავებით ჩვენ ლაპარაკობთ რამდენი ანგელოზიცა იმდენ ანგელოზზე. მაგრამ ვერ ვისაუბრებთ რამდენი პირიცა იმდენ ღმერთზე. აი ეს პრინციპული განსხვავება რატომ? იმიტომ ჩვენთან რატომაა ამის უფლება? იმიტომ რომ ჩვენ ყველა პიროვნულად ადამიანის განსხვავდებით ერთმანეთისგან ყველა ბუნებითი თვისების გამოვლენის მხრივ, როგორც ვიგიხართ, ისე როგორც ანგელოზი, მაგრამ ყოვლადწმიდა სამების იპოსტასები იმერთი საფრთხებუნების თვისებათა გამოვლენის მხრივ ოდნავადაც არ განსხვავდებიან ერთი მეორისგან. ამიტომ ამას შეიძლება იგივე განსხვავებულობა პირთა შორის ყოვლადწმიდა სამების სიახლეშიც დავუშვათ ჩვენ. ეხლა კონკრეტულად ვთქვათ ესე, რადგან ცნობილია. თუ ჩვენ ვამბობთ, აი ასეთი ფორმულაა დღეს მიღებული, რომ ჩვენ ვაღიარებთ ერთარსებას სამპიროვან ღმერთს. ანუ ღმერთი ბუნებით ერთია და პიროვნული თვისებებით სხვადასხვა. აი ეს უკვე ცნობილება და რატომ? პიროვნული თვისებებით სხვადასხვა კი არა მამა, ძე და სულ. ყველა პიროვნული თვისებითაც აბსოლუტურად ერთი და იგივეა, გარდა თითო თვისების. იმ თითო თვისებაზე შემდეგ ვიტყვით. ზოგადად როცა ვამბობთ, რომ ესე იგი პიროვნულად განსხვავებულია და ბუნებით ერთი, რა თქმა უნდა ვფიქრობ და პიროვნული რაცაა ყველაფერი, მაგალითად გითხარით, რომ აი პიროვნულია კაცობრიო მაგალითად მოაზროვნე. ხო, პიროვნულია პიროვნებაა და მოაზროვნე. ჩვენ არ ვამბობთ მოაზროვნეა მამა, მოაზროვნეა ძე და მოაზროვნეა სული. ჩვენ არ ვამბობთ სამი მოაზროვნე. Αλλά აქ ვამბობთ ერთი ადამიანი, რამდენი ადამიანია იმდენი მოაზროვნეა. რამდენი ანგელოზიცაა იმდენი მოაზროვნეა. მაგრამ არ ვამბობთ, რომ რამდენი პირიცაა ყოვლადწმიდა სამებაში იმდენი მოაზროვნეა. მიუხედავად იმისა, რომ მოაზროვნე ჰიპოსტაზს წარმოაჩენს და არა ბუნებას კიდევ ერთხელ. ბრძენი, შემოქმედი, ცხოველმყოფელი, სამართლიანი და ასე შემდეგ, გულმოწყალე. ჩვენ არ ვსაუბრობთ სამ შემოქმედს, ყველაზე მკაფიო მაინც გახლავთ შემოქმედი. რატომ იცით? ძველთაგანვე მკაფიოდაა ჩამოყალიბებული და ყველა სიტყვა ხმარებაში უძრავადაა შენა. ზოგ შეიძლება მოიჩვენოს, რომ შეგვიძლია ვისაუბროთ სამ ბრძენზე, სამ განმანათლებელზე, დიდი ცნობილება, მაგრამ არავის არასოდეს აი ასეთ ცნობილებას კი არ უთქვამთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ სამ შემოქმედზე. იმიტომ ყოველთვის დამკვირვებელ დამბადებელი შემოქმედი არის ღმერთი ერთია. თუ ერთია შემოქმედი ღმერთი და თვითონ სიტყვა შემოქმედი ჰიპოსტაზს ხატყობს. იმიტომ რომ როგორც ვიგითხარით, აი რაც აი როგორც აი შემოქმედი დავუშვათ ყოფილად რომ შემოქმედება არის ადამიანის ბუნების თვისება კაცობრიო ფარგლებით რაცა. მაგრამ შემოქმედი ანუ ოსტატი, ანუ გამკეთებელი კონკრეტული პიროვნება. აი ასეთი ოსტატი, სულიერი ოსტატი, ყოვლადწმიდა სამებას სამი კი არ გახოთ, არის ერთი. ერთი შემოქმედია, ერთი გამკეთებელია, ერთი დამბადებელია, ერთი გამჩენია და არა სამი. იმიტომ რომ რატომ ვამბობთ ამას? ამას ვამბობთ, იმიტომ რომ როგორც ვიგითხარით, ყოვლადწმიდა სამების იპოსტაზები ყოველგვარ იერარქიულობას არ, თუ იერარქიულობას არ ემატება, თვისობრივი კუთხით ამ შემთხვევაში იქ არც სივრცე და არც დრო. შემოქმედება დავუშვათ ერთი ბუნებით თვისება. თუ ისინი ახლა ჩვენთან რატოა იერარქიულობა? მე რაღაცას რო ვაკეთებ, რამდენადაც მეორისგან ჩემთან იერარქიულობა თვისობრივი, ჩემში ეს ბუნებითი შემოქმედება მეტაფლინდება, მე უფრო მეტი უნარი მაქვს, მეორეში უფრო ნაკლება და ეს როგორც ვიგითხარით, იდენტურს ორსაც ვერ ვნახავ. მაგრამ იქ რადგან არ არის იერარქიულობა, შეუძლებელია ვისაუბროთ, რომ მამა უფრო მეტად შემოქმედია, ძე უფრო ნაკლებად შემოქმედია და სულიწმინდა კი. ანუ აბსოლუტურად ყველა გაგებით ერთი ხარისხის შემოქმედებითობა მამაში, ძეში და სულ. თუ სრულიად იგივეობრივად შემოქმედებითობა მაშინ სამი როგორ შეგვიძლია ვთქვა? სამი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, თუ რაღაცით ოდნავ მაინც განსხვავებაა ერთისა მეორესთან და მესამესთან. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გამაზოგარებთ, ვამბობთ, რომ მაგალითად მოქმედება ბუნებითი თვისებაა. ადამიანის ბუნებაში და ნებისმიერ ბუნებაში არის მოქმედება. ყოვლადწმიდა სამებაში როგორც ერთი ბუნების ბუნებაში არის ერთი მოქმედება. ანუ ბუნებითი თვისება მოქმედება აბსოლუტურად იგივეობრივია მამაში, ძეში და სულიწმიდაში. მაგრამ ეხლა პირთა შორის ჩვენთან მიმართებით როგორაა განსხვავება?
ჩვენთანაც ერთი ბუნებითი მოქმედებაა კაცობრიურ ბუნებაში, მაგრამ ყველა ჩვენთან არის სხვადასხვანაირად მოქმედებ. რამდენი პიროვნულად ადამიანისა იმდენივეა მოქმედი. დაუშვათ არის 5 მილიარდი, 6 მილიარდი ადამიანი, 6 მილიარდი მოქმედია. ერთი მოქმედებაა ბუნებისა და 6 მილიარდი მოქმედი. რამდენი ანგელოზურიცა 1000-1000-თანი და ბევრთანი, როგორც წმინდა წერილს განსაზღვრება, იმდენი მოქმედია და ერთი მოქმედება ანგელოზური. რომ ქვილებელო, მაგრამ ყოვლადწმინდა საიმაში ერთი მოქმედება რომ არის, რამდენი პირისა იმდენი მოქმედი აღარ არის. მაშინ სამი მოქმედი უნდა ვაღიარო. სინამდვილეში არის ასევე ერთი მოქმედი და აქ შეიძლება ასეთი ფორმულაც იყოს. სამი ერთმოქმედი. იმიტომ ამ ერთ მოქმედებას სამი აღასრულებს აბსოლუტურად. როდის შეიძლება ვესაუბროთ ჩვენ ყოვლადწმინდა სამების სამპიროვნებაზე როგორც სამ მოქმედზე. თუ რომელიმეზე ან მამის, ან ძის, ან სულიწმიდის მოქმედება რაღაც შემთხვევაში ოდნავ მაინც მეორისგან განსხვავებული იქნებოდა. თუ აბსოლუტური იდენტურობა როგორღა შეგვიძლია ვისაუბროთ სამ მოქმედზე. ჩვენთან განსხვავება რომაა მოქმედთა შორის, ამიტომ ვამბობთ, რომ ამდენი მოქმედია. ერთს მოქმედებს, მეორეს არანაირად არ ემთხვევა ერთი მეორეს ზოგჯერ და სხვა. ანგელოზურ წიაღში ერთი ანგელოზი რომელსაც მოქმედებს, დაუშვათ ეცხადება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლოს, მეორე ანგელოზი კი არ ეცხადება. ის თვითონ მოქმედი ისაა, მაგრამ მეორე არ არის და სხვა. ყოველთვის ყველგან ერთი შემთხვევაც არ შეიძლება იყოს, რომ აბსოლუტურად ერთს მოქმედებდეს ქმნილებათა შორის რომელიმე ორი პირი. ყოველთვის მცირედით მაინც რაღაცით განსხვავებული. იმიტომ რომ იერარქიულობა. ზეიერარქიულობაში კიდევ ერთხელ ვამბობ ყოვლადწმინდა საიმაში, რადგან ფისობრივი იდენტურობაა აბსოლუტურად. შესაბამისად, ყოვლადწმინდა სამების სამი პირი არა მხოლოდ ბუნებით არის ერთი, არამედ ყველა პიროვნული თვისებითაც ეს კაფეოდ უნდა გვახსოვდეს, გარდა თითო თვისებისა, რომლებზეც ცოტა ხნის შემდეგ ვიტყვით, მაგრამ ჯერ მინდა რომ ეს აზრი კაფეოდ იყოს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ყოვლადწმინდა სამების არის ჰიპოსტაზები ზოგადად განსხვავებული ბუნება ერთია, მაგრამ ეს ჰიპოსტაზი როგორც არის ჩვენ შორის, მაშინ ჩვენ უნდა ვაღიაროთ სამი მოქმედი, იმიტომ რომ მოქმედი ჰიპოსტაზს ხატავთ არა ბუნებას, ბუნება არის მოქმედება. ბუნება არის nebelობა. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ნებებელი არის სამი. ადამიანთა შორის ერთია ნებელობა ბუნებითი, მაგრამ რამდენი ადამიანია იმდენია ნებებელი. ანგელოზთა შორისაც ერთია, მაგრამ რამდენი ანგელოზია იმდენია ნებებელი. ყოვლადწმინდა სამების წიაღში ერთია ბუნებითი ნებელობა, მაგრამ ნებებელი ასევე არის ერთი მიუხედავად სამპიროვნულობისა. რატომ? იმიტომ რომ რასაც ინებებს მამა ყოველთვის იგივე ნებავს ძეს ყოველთვის ყოველგვარად ყოველ გამოვლინებაში და იგივე ნებავს სული. ანუ არანაირი იოტისოდენა განსხვავებაც არაა იმაში, რას ნებელობს მამა, რას ნებელობს ძე და რას ნებელობს სული. და თუ ყოველთვის ერთ და იმავეს ნებელობს, როგორ შეგვიძლია ვისაუბროთ სამ ნებებელზე. სამ ნებებელზე მხოლოდ მაშინ ვისაუბრებთ, თუ რაღაც თუნდაც ერთი უმცირესთაგანი შემთხვევა იქნებოდა, როცა მამა ინებებს რაღაცას, მაგრამ ძე არ ინებებს, ან და იმგვარად არ ინებებს და იგივეობრივად არ ინებებს და იგივეობრივად არ ინებებს. მაგრამ ეკლესიური სწავლებით აქ სავსებას კი არა, იმგვარად და იგივეობრივად ნებელობს მამა ძე და სული. ყოველთვის ყველაზე უფრო ამხრივ თითქოს განსხვავება შემოდის, როდესაც ძის განკაცებაზე არის მსჯელობა. ამაზე ჩვენ ცალკე გვექნება, უბრალოდ აქედანვე რომ გარკვეულობა იყოს, რომ თითქოს ეს მხოლოდ ზეღმერთის მოქმედებაა, ზეღმერთის ნებელობა და აქ კაფეური განსხვავებაა, რომ ზეღმერთი განკაცდა, არ განკაცებულა მამა და სულიწმინდა როგორ აქვს მათ ერთი მოქმედება. სინამდვილეში განკაცებაც გახლავთ ერთი ნება და ერთი მოქმედება ყოვლადწმინდა სამებისა. ამ შემთხვევაში განკაცება ძეზე აღსრულდა, თორემ ძეს კი არ უმოქმედია მხოლოდ მამამ ძემ და სულიწმინდამ, ასეთია ფორმულა. მამამ ძემ და სულიწმინდამ იმოქმედა ძის განკაცება. ეს სამივე ერთმოქმედია, ერთმნებებელია, ძეზე აღსრულდა, ეს თორემ მამისა და ძისგან გამოყოფილად ძეს კი არ უნებებია, მხოლოდ და ძეს კი არ უმოქმედია. იგივეობრივად ყოველთვის განუყრელა და აბსოლუტურად თანამოპატივე ხარისხით ინება მამამ ძემ და სულმაწმინდამ ძის განკაცება. ანუ ამ ხრივაც არანაირი მათ მოქმედებაში და ნებელობაში ოდნავ მაინც განსხვავება არ შემოდის და შესაბამისად ჩვენ როდესაც საუბრობთ ერთ ღმერთზე და სამ პირზე და გვინდა თავიდან ავიცილოთ სამი პირის აღიარებისა სამღმერთიანობა, ამას ვერანაირად ვერ ავიცილებთ თავიდან, თუ დაუშვებთ რომ ჰიპოსტაზური თვისებებით ისინი ასე მრავლობითში ვიტყვით. იმიტომ რომ თუ ჰიპოსტაზური თვისებები განსხვავებული არიან, იგივეა ჩვენთან და ჩვენ ჰიპოსტაზურით განსხვავდებით, თორემ აბა ბუნებით იგივეა ჩვენც გვაქვს. საქმე სწორედ ეს გახლავთ, რომ არანაირი არც ჰიპოსტაზური თვისებით არ განსხვავდებიან მამა, ძე და სულიწმინდა და ჰიპოსტაზური თვისებები სწორედ ეს არის გითხარით, შემოქმედი, ცხოველმყოფელი, სამართლიანი ბუნება მოქმედებაში. ესე იგი ბუნება და მოქმედება პიროვნულ გამოხატულებად მოქმედებაც ბუნებითია. ბუნება, მოქმედება, ნებელობა, ღმრთეებითობა პიროვნულ გამოხატულებაშიც არის იგივეობრივი. ჩემი ბუნების თვისება რომ არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოვლადწმინდა სამებისა სამართლიანობა, სამართლიანია მამა,
სამართლიანია ძე, სამართლიანია ყოვლადწმინდა სული, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ სამი სამართლიანი. იმიტომ რომ მათი სამართლიანობა ერთი მეორისგან ოდნავადაც არ განსხვავება, სრულად იდენტურია პიროვნულ გამოვლინებაშიც. არა მხოლოდ ბუნებიდან, მაგალითად სამართლიანობა ბუნებრივი კაცობრიობის ბუნების თვისებაშიცა და იყო ვიდრე ცოდვი და ეცემოდა, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ, რომ აბსოლუტურად იგივეობრივად ვავლეთ ამ სამართლიანობას. ანუ პიროვნულ გამოხატულებაში ეს სამართლიანობის ბუნების თვისება უკვე განსხვავებულია. მაგრამ ყოვლადწმინდა სამების სიახში ერთი ბუნებითი სამართლიანობა პიროვნულ გამოხატულებაში არის სრულიად იგივეობრივი. ამის თქმა მინდა. ერთი შემოქმედებითობა ბუნების თვისება პიროვნულ გამოხატულებაში არის სრულიად იგივეობრივი, სრულიად იდენტურად შემოქმედია მამაძე და სულიწმინდა. და ყველა სხვა თვისება ცხოველ ყოფილი და მოციქულთა კანონებში პირდაპირ წერია მე-10 თუ მე-12 კანონია, რომ ვინც სიტყვის სამნი დაუსაბამონი ანათემა. დაუსაბამობა არის ბუნებითი თვისება, ანუ დაუწყებლობა. პიროვნულ გამოხატულებაში ასე რომ მამა დაუსაბამო, ძე დაუსაბამო, სული დაუსაბამო. თუ ჩვენ იმას ვიტყვით, რომ დაუსაბამობა ერთი თქვა და სამი დაუსაბამო თქვა, ეს სამი დაუსაბამო რაღაცით დაუსაბამობის ნიშნით ერთი მეორისგან უნდა განსხვავდებოდეს. მაგრამ თუ აბსოლუტურად იდენტურია, როგორღაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამი დაუსაბამოა. ამიტომ სამოციქულო კანონი პირდაპირ ანათემას აცხადებს, რომ ვინც იტყვის სამნი დაუსაბამოა. ერთია დაუსაბამობა ღვთაება და ერთია დაუსაბამო მამაძე და სულიწმინდა. ისე როგორც ერთია სინათლე ბუნებითი და ერთი მამანათელი, ძენათელი, სულიწმინდა ნათელი, მაგრამ არ ვამბობთ სამი ნათელი. ერთი სინათლე, მომფენელი და მაცხოვნებელი და განმანათლებელი ყოველივეს. ახლა ეს პირველი ნაწილი, იმიტომ აუწვარეთ ჩვენ შეგვიძლია მეორე დავუძო, მაგრამ თავარი გაუგუმართება ამაშია. ეს მერე სანამდვილია. თან მიდის იქამდე რომ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ თუ იმას დავუშვებთ, რომ პიროვნული თვისებები ზოგადად განსხვავდება მამაძე. უეჭველად ცალ-ცალკე აღვიქვამ ჩვენ მათ, ცალ-ცალკე მოვიაზრებთ და ერთ-ერთ დოგმატურ სახელმწიფოში ასეთი ფორმულირება ვნახე და რუსულ წყაროში ზუსტად ისე იყო თარგმნას ვერ დავაბრალებ, რომ მამა, ძე და სულიწმინდა ერთმანეთთან მჭიდროდაა დაკავშირებული. მჭიდროდ დაკავშირებული შეიძლება იყოს სამი არსი, მაგრამ ერთი ღმერთი თავის თავში როგორ შეიძლება თავის თავდა ის იგივეობრივია თავის თავში. ანუ ეს გინდა თუ არ გინდა ეს ფორმულა რომ ერთ მამაძე და სულიწმინდა მამას, ძეს და სულიწმინდას ერთმანეთთან მჭიდრო კავშირი აქვს, ასე იყო უკაცრავ ფორმულა. მჭიდრო კავშირი მე შეიძლება მქონდეს მეორე ჩემს მეგობართან, შეიძლება ანგელოზურ ძალთან, ღმერთს მჭიდრო კავშირი აქვს თბილებასთან და სხვა, მაგრამ ერთ არს თავის თავში მჭიდრო კავშირი ქონდეს, ეს აბსურდი და როცა ამას იტყვი, გამოიწვია შინ ისე ერთ ღმერთად არ გავს აღქმული. უკვე ფორმალურადაა ეს ხარო ერთ ღმერთს აღიარებს, სინამდვილეში აღიარებს სამ ღმერთს. რაც არის სწორედ ტრითეიზმი, ანუ სამღვერთიანობა, ცალ-ცალკე წარმოიდგენ მამას, ძეს და სულიწმინდას. მაგრამ როგორ შეიძლება ჩვენ მათი ერთმთლიანობა, რომ ერთი ღმერთია მამა, ძე და სულიწმინდა, რაღაცნაირად მაინც დავიდიოთ. ეს ყოლა დაუტევნელია, მაგრამ აქ ჩვენ შეგვიძლია ორი ის გვახსოვდეს, ასე ვთქვათ, ფორმულირება, რომელიც სიღრმეში ბოლომდე შეცვლა თვითონ მათ წარმოქმნელთაც კი ვერ ხელეწიფებოდა, მაგრამ გარკვეულ წარმოდგენა ჩვენ გვიქვია იმაზე, რას ნიშნავს და როგორ შეიძლება მოაზრებული იქნეს ის, რომ ერთი ღმერთია მამა, ძე და სულიწმინდა. ამ მხრივ წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის განმარტება გახლავთ ასეთი, რომ ერთია და არა სამი ღმერთი, რომ თითოეული ჰიპოსტასი, მისი ანუ თითოეული პირი ისევეა ერთი მეორესთან, როგორც საკუთარ თავთან. აი ნახეთ რა რთული ფორმულაა, მაგრამ ეს ასე უნდა და ანუ მე როგორც ადამიანი მეორესთან დავუშვათ, გიორგისთან ორი ვარ. და თქვენთან გინდა მაგრამ სწორედ ამას იქ მრავლად აღრიცხვადობა არ შემოდის, ამაზე არ გიგო ღვთისმეტყველის ხაზი. მართალია ჩვენ ორი პირი და სამი პირი ვაღიარებთ, მაგრამ არა იმ გაგებით რომ ათვლადია რომ ორი პირი ორ რეალობას ნიშნავს სამი პირი. იმ მეორე პირთან, მესამე პირთან მიმართებით ეს პირი ისევე ერთია, არ შემოდის ორი და სამი აღრიცხვა. როგორც საკუთარი თავისადმი ხომ ერთია ყველა, თითოეული მამა თავისადმი არის ერთი. ასევე ერთია ის მეორისადმი, ძისადმი და ასევე ერთია ის სული. ანუ ეს სამი პირი ურთიერთისადმი სამი კი არ არის. არის ერთი, აი ეს სწავლებაში მოაქვს. ეგება გაგვიმეოროთ ფორმულირება რა. თითოეული ჰიპოსტასი წერია, თორემ შეგვიძლია პირის გამოვიყენოთ, თითოეული ჰიპოსტასი ისევე ერთი მეორე ჰიპოსტასთან მიმართებით, როგორც საკუთარ თავთან მიმართებით. ესაა ეს ყო. იგივე წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომელიც სხვათა შორის სწორედ აი ასეთი შეუვალთა შიგნით რომ შევიდა, ასეთი გამონათქვამი, ანუ ყველაზე უფრო მიუღწეულ სიმაღლეებში რომ შევიდა, ამიტომ იწოდა ეს ღვთისმეტყველა საკუთარ სახელად რომ განეკუთვნა, მართლაც რაღაც წარმოუდგენელი ფორმულირებანია თვალ და თუ ვინმე მთელი საეკლესიო ლიტერატურა გამშვალა და დღესაც შვალავს ყველაზე მეტად ეს გახლავთ გრიგოლ ღვთისმეტყველი. ყველაზე დიდი ავტორიტეტულობა ამ მოღვაწემ შეიმოსა არა მარტო ბერძნულენოვან ტრადიციაში, ყველგან გამყრევ მათ შორის ქართულ სინამდვილეში
წინათაც მე ამაზე საგანგებო ლექციას თქონდა თავდაულ მოღვაწეებთან, მათ შორის ისეთ განყენებულ ფილოსოფოსებთან, როგორც თუნდაც ივანე პეტრიძე, მთლიანად გრიგოლ ღვთისმეტყველითაა გამშვალული და გრიგოლ ღვთისმეტყველის შემდეგ კაცობრიობა, ღვთისმეტყველი კაცობრიობა, მართლმადიდებელი ღვთისმეტყველების მპყრობელი კაცობრიობა ჭეშმარიტებას ხედავს გრიგოლ ღვთისმეტყველის ხედვით. ეს სარკმელია და მაგალითად თვითონ ივანე პეტრიძე მთელ თავის თეოლოგიას აფუძნებს გრიგოლ ღვთისმეტყველს და ჩემი ფორმულა სწორედ ესაა, რომ ის გრიგოლ ღვთისმეტყველის თვალით ხედავს და ამ სარკმლით ხედავს არა მხოლოდ საეკლესიო მოძღვრებას, თვითონ ანტიკურობასაც კი, რაც ასე მკაფიო ჩანს ივანე პეტრიძე. ეს ყველაფერი გრიგოლ ღვთისმეტყველის ხედვით შემოდის მასში. იმიტომ რომ მან ყველაზე უფრო ღრმა განჭვრეტანი მოუცა კაცობრიობის ისტორიისას და ჭეშმარიტების გამოვლინებისაც კაცობრიობაში. და გრიგოლ ღვთისმეტყველის მეორე სწავლება ასეთი გახლავთ, რომ როდესაც აი ყოვლადწმინდა სამებაზე, როდესაც იმსჯელობდა ამ ხედვაზე, რაც უშუალოდ მან განიცადა, რა თქმა უნდა, პირველად, როდესაც სამზე ფიქრობ, ერთი მომიახლება და რაწამს ერთი მინდა დავიტიო, სამსახოვნად ის სამხატოვნად განმარწყინებს. ანუ ერთზე ფიქრით ხისვე სამი შემოდის და სამზე ფიქრით ხისვე ერთი. ვერ მოასწრებ ერთზე დაფიქრე რომ სამია, ვერ მოასწრებ სამზე დაფიქრე და ერთია. იმდენად ერთმთლიანია ერთარსება სამი. ამიტომაა ეს ტერმინები გამოყენებული. ჩვენ არ ვამბობთ ჩვეულებრივ გაგებით სამობა, სამი და რაღაც. სამება ეს უნიკალური შესიტყვება ქართულში და ყველა ენაშიც იყო სიახლე. ბერძნულში მეორე საუკუნეში შემოიტანა თეოფილე ანტიოქიელმა მეორე საუკუნის 70-იან წლებში ეს ტერმინი ტრიას, ისე როგორც ლათინურად ტრინიტას, ტროიცა რუსულად, ეს ასე ვთქვათ, საეკლესიო მოძღვრების კვალად შექმნილი ტერმინებია, რომელი ენაშიც ეს მოძღვრება შევიდა. მათ შორის საქართველოშიც სამება ცხადია, მანამდე მსგავსი გაგებაც კი არ არსებობდა. ეს ტერმინი, აი სამება თვითონ ეს განმაზოგადებელი სუფიქსით განახილოთ, ჩვენ სამზე დამოუკიდებლად კი ავსჯელოთ, არამედ ერთმთლიანზე, სამპიროვნულ ერთმთლიანობაზე, რაც არის სამება. მაგრამ როცა ვამბობთ მაინც რომ თუ აქეთკენ მივდივარ, მეორე უკიდურესობაში ხომ არ ჩავარდებით, ხომ არ მივალთ იუდეველობამდე. არის ორი საცდური ეკლესიის მამათა სწავლებით, ძველთაგანვე დაწყებული ალექსანდრიული სკოლისგან ხაზგასმა იმაზე, რომ ერთ მხარეს არის იუდაიზმი, მეორე მხარეს არის წარმართობა. იუდაიზმის ნიშანდობლიობა ერთარსება, ერთპიროვნული ღმერთის აღსარება, ანუ აბსოლუტური მონოთეიზმი, ღმერთი ერთია არა მხოლოდ არსებით, იუდაიზმელთა მიხედვით, არამედ პირითაც. მეორე მხარესაა წარმართობა. ღმერთი მრავალია, ბუნებითაც და პირითაც. აქ ორივე მხრივ მრავლობითობაა წარმართობაში, აქ ორივე მხრივ მხოლოობაა ღმერთთან დაკავშირებით. საეკლესიო მოძღვრება აი ამ საფრთხის შორის მიმართება ის მენიშნა გიორგი ნოტო ორივე შაბიო. ზუსტად ვეშაპებს უწოდებენ ამას, ორივე შაბ შორის უნდა გაიაროს საეკლესიო მოძღვრება. ერთი მხრივ იუდეველობასთან ჩვენ თანხმობაში ვართ იმაში, რომ ღმერთი ერთია არსებით, მაგრამ განვეგრძალვით მათ სრულსავლებას იმაზე, ეს ერთარსება ღმერთი ამადობენ დროს ერთგულია. და მეორე მხრივ წარმართობასთან მსგავსება გვაქვს იმ რომ ღმერთი პიროვნული მრავლობითობის მქონეა. რა თქმა უნდა, ყოვლითურთ განსხვავებულნი ვართ, რომ მათთვის ეს მრავლობითობა აურაცხებია, მაგრამ საერთოდ ეს ეკლესიის მამათა ტერმინია მრავლობითობა. ჩვენ ვაღიარებთ პიროვნულ მრავლობითობას, ბერძნულად არის ასეთი ტერმინი პლეთიუნტიკონ. პლეთიუნი არის მრავლობითობა. პლეთოს არის სიმბოლო. პლეთიუნტიკონ, ანუ ზოგადად მრავლობითობა, რომ იუდეველური საცდური დავძლიოთ. და არსებითი ერთება, რომ პოლითეისტური წარმართული მრავალღმერთიანობის საცდური დავძლიოთ და ეს ერთარსება ღმერთი, რომ პიროვნული მრავლობითობის მქონეა და დაკონკრეტებითაც სამპიროვნულობის მქონეა, განვეგრძალვით იუდეველობას. აი ამორში გამოვალია საეკლესიო მოძღვრება და აქედან რომ საცდური გამიშორებთ, თქვათ ამ მსჯელობით, რომ მრავალღმერთიანობა ამოვზიგვეთ, იმ გაგებით, რომ სამი პირის პიროვნული ყველა თვისებაც იგივეობრივად დავსახეთ, მათ შორის მეორე საცდურისკენ აღარ უნდა მივიდრქეთ, რომ პიროვნულადაც იგივეობრივი არიან, მაშინ იუდაიზმისგან რით განსხვავდებით. განსხვავდებით იმით, რომ ეკლესიის მამათა სწავლებით ამ სამ პირს აქვს თითო თვისება, მარადიულად მათი თვითმდგომობის დამაფუძნებელი. არის ასეთი ტერმინი, ასე უნდა გამოიყენოთ დღევანდელ დღეს, ტერმინი თვითმდგომი. თვითმდგომობა არის თვითონ ჰიპოსტასურობა, არის თვითმდგომა. ჰიპოსტასის ნიშნავს მდგომს, მხარს. წმინდა არსენი ხალთველი განმარტავს, რომ ჰიპოსტასინე ერთადერთი შემთხვევა ზოგადში ბერძნული ტერმინის უთარგმნელი დადასტურებისა. დოგმატიკონის ერთ-ერთ ნაწილში, ამდენში იონზე გამოაქვეყნა კიდეც არსენი ხალთველი ამბობს, ხოლო ბერძენთა ჰიპოსტასინ შეყინებულსა რასმე უწოდიან. ანუ რაც შემაგრებულია, ანუ დაურღვეველია მარად
შენარჩუნებადია ისა ჰიპოსტაზი. უმტკიცესზე უმტკიცესია. ამიტომ და აი ასეთი არის პიროვნული სამპიროვნულობა ყოვლადწმიდა სამისაის ყოლა დაუბრუნველია თვითმდგომობა აქვს სამივე ჰიპოსტაზს მხოლოდ და მხოლოდ თითო თვისები. და ტერმინი თვითმდგომი რატომ უნდა გამოიყენოთ? თვითმდგომი ნიშნავს თავისი აი მარადიული დაუბრუნებლობა რომ აქვს და მეორე ჰიპოსტაზს რომ არასოდეს არ შეერევა. ეს ტერმინი თვითმდგომი ბერძნულში გახლავთ ასეთი ტერმინი აუთ ჰიპოსტატოს. აუთ არის თვით და ჰიპოსტატოს მდგომი, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. თავის დროზე რუსულში ითარგმნა ძალიან მართებულად და კალკირებულად 300 აწელნი. 3 არის თვით და 100 აწელნი მდგომი. აი თვით მდგომი რაცა სლავურ თეოლოგიურ თარგმანობაში ეს იყო შესანიშნავი ტერმინი. მაგრამ რუსულში თანდათანობით ამ ტერმინმა 300 აწელნას დაკარგა ეკლესიური გაგება, როცა გარეგანი, მაგრამ დღეს იქ ტერმინი 300 აწელნას ნიშნავს დამოუკიდებლობას. არავინ არ დაინახავს მაშინ თვითმდგომობას. ახლა ეს რუსების ამბავიც მაგალითს, მაგრამ უფრო მაგალითს ის ამბავი რომ რადგან ასეთი შინაარსი დაინახებოდა ამ 300 აწელში, ქართულად როცა მე-19 საუკუნის თეოლოგიური ტექსტები ითარგმნება დღეს, ეს 300 აწელი ითარგმნება როგორც დამოუკიდებელი. და ყოველ დამბეზე შეგიძლიათ ნახოთ რომ მამაძე და სულიწმინდა ერთი არსებით, მაგრამ ისინი დამოუკიდებელნი არიან ჰიპოსტასურად. თუ დამოუკიდებელი ხარ, უკვე აბსოლუტურად სამღვერთიანობაზე უფრო ვარესია კიდევ. იმიტომ რომ იმ სამი ღმერთზეც კი არ უთქვამთ, წარმატებთ რომ ისინი დამოუკიდებელნი არიან. ერთი მეორის საქმეს განსაზღვრავენ ისინი. დამოუკიდებლობა ნიშნავს აუცილებლად მეორისგან გამიჯნულად არსებობა. სინამდვილეში ის უნდა ითამოს ჩვენ ვაღიარებთ სამ თვითმდგომს. ამ ტერმინს ვერ შევცვლით ვერანაირი სინონიმით და ყოველად შეუძლებელია რომ თვითმდგომი შევცვალოთ ტერმინი დამოუკიდებელი. ესე იგი, თურმე ძეს არანაირი დამოუკიდებულება არ ქონია მაშინ მამასთან, მამას ძესთან, მაგრამ ისინი სამი თვითმდგომია ურთიერთყოვლითურ დამტევნელი შესაბამისად ამ გაგებით დამოუკიდებული ერთი მეორეს ყოვლითურთ. არის ეკლესიის მამათა შორის ასეთი ტერმინი, ძველ ქართულად სწორედ ასე ითარგმნებოდა არსენი ხალთუელის მიერ ურთიერთას დამტევნელობა. ბერძნულში არის ტერმინი პერიხორესის. პერიხორესის ძველ ქართულად ითარგმნებოდა როგორც ურთიერთას და ანუ მამა ყოვლითურ დამტევნელია ძისა, ძე ყოვლითურ დამტევნელია მამისა, მამა და ძე ყოვლითურ დამტევნელია სულისა, სული დამტევნელია, ანუ ურთიერთ დამტევნელნი არიან ყოვლადწმინდა სამმა. და როგორც მაცხოვარი განკაცებული თავად ამბობს რომ მე მამაში ვარ და მამა ჩემშია, აი მეორე ნაწილია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რომ მთელი ეს სუბორდინიზმი და ზეღმერთის ბუნებითი ღმერთობის უარყოფანი რაც ძველთაგან იყო ამოიწიფოთ. მას რომ ისე თქვა რომ მე მამაში ვარ, მამა უფრო ესე იგი აღმადებული შეიძლება წარმოჩენილიყო იმ თვალს რომ ვინც გარემომცველია ეს ყოველთვის უფრო აღმადებულია და მის შიგნით ყოფი რა თქმა უნდა უფრო კიმნობითი. ამიტომ მხოლოდ ეს ფორმულა რომ შემოეთავაზებინა ზეღმერთს რა თქმა უნდა გაგაიხსნებოდა რომ მამისგან ზემომდინარეობს მამა შობს მას შვილივით და ზეკნინობითია და სხვა. მაგრამ იქვე მოყვება და მე მამაში ვარ და მამა ჩემშია ამბობს. ანუ ყოვლითურთ ურთიერთ დამტევნელი რომ არიან და ერთი მეორეს რომ არ აღემატებიან და აღმატება და მეტაგლებმა რომ სრულიად უცბა ყოვლადწმინდა სამვერი. აი ამაზეა ხაზგასმა და მაგრამ იმის მიუხედავად იმისა რომ მამა ძეშია და ძე მამაშია, მამა ყოველთვის მამაა და ძე ყოველთვის ძეა და სული ყოველთვის სულია. ანუ ოდნავადაც არ ხდება მათი ერთი მეორეში უმცირესი სახით მაინც აღრევა. და როცა ეს აღრევა არ ხდება, ამის ყველაზე უფრო ნათელი განმარტება სიმბოლოს სახით, ჩვენ მოგვაწოდა წმინდა დიონისე არიოპაგემა, ესაა პირდაპირ შეიძლება ითქვას, მაგრამ ამაზე უკეთეს სიმბოლოს ვერასოდეს ვერავინ ვერ მოიფიქრებს, ყოვლადწმინდა სამების პირთა ურთიერთმიმართების გადმოსაცემად, რომ ისინი ყოვლითურთ განუყოფელნი არიან და ამ განუყოფლობაში ესე იგი ყოვლად შეურევლნელი ერთი მეორისგან, ამას ეწოდება ასე, განუყოფლად განყოფილნი და განყოფილად შეერთებულნი. დიონისე არიოპაგელის ფორმულა, რომ მამა, ძე და სულიწმინდა არიან განუყოფლად, არა უბრალოდ განყოფილნი, განუყოფლად განყოფილნი და განყოფილად შეერთებული. ანუ განყოფილებაში ერთი და განუყოფლობაში სამი. აი და ასე შეიძლება ახალ ქართულად ეს ითქვა. და ამის სიმბოლოდ მას რა აქვს მოდანი რომ კაფიოდ დაგვანახოს ეს სინამდვილე. როგორც ოთახში შეგვიძლია წარმოვიდგინოთ სამი სანთელი, მართალია ეს სამი სანთელი და ერთ-ერთი სიმბოლო ბოლომდე ვერ გაუიგივდება რა თქმა უნდა ჭეშმარიტებას, მაგრამ თვითონ ეს სამი სანთელი რომ ამას ყურადღება არ მივაქცევთ, სინათლე სანთელის შუქზეა ლაპარაკი, ოთახში მყოფი სამი სანთლის შუქი იმდენად ერთთლიანია, რომ არ არსებობს არანაირი ძალა ჩვენ გავმიჯნოთ ამ ერთთლიანი ნათლისგან თითოეული სანთლის შუქი რომელია, ვიდრე ისინი ერთი მეორესთან არის. ყოვლითურთ ერთთლიანი, აბსოლუტურად იგივეობრივი. მაგრამ საკმარისია ერთ-ერთი სანთელი ჩვენ მეორე ოთახში გავიდათ, რომ ეს სანთელი თავისი შუქის უმცირეს ნაწილაკსაც არ დაუტოვებს მეორეს.
ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს, თუ იმ ერთობაშიც კი არანაირად შერეული არ იყო. თუ შერეული შეძლებულ და ატკვეპილი იყო, ამ სამთელს რო წამოვიღებ, მისი შუქი როგორ გამოყვება შერეული თუ ასვა. ანუ იმ ერთთლიან გამოყოფლებაშიც, აბსოლუტურ იგივეობრივ გამოყოფლებაშიც ერთი სახლის შუქი უმცირესითაც არ იყო შერეული მეორესთან და ეს დადასტურებაა მაშინ, როცა ერთი სახლის შუქს ჩვენ ერთ სამთელს მეორე ოთახში გავიტანთ და მთლიანად ყოველთვის თავისი შუქი მას წამოვიდა. აი ეს სიმბოლო მოიტანება ყველა წმინდა სამების ერთთლიანობისა და გამოყოფილი განყოფილობის საჩვენებლად, რომ ისინი სრულ განყოფილობაში არიან, მაგრამ უდნავადაც არა შერეულობაში. რა განაპირობებს იმას, რომ თითოეული თავის თვითმდგომობას ასე სრულად ინარჩუნებდეს. განაპირობებს ის შეუძლებელი თითო ჰიპოსტასური თვისება, რითაც მათი სახელებიც განისაზღვრება, რომ მამას აქვს მამობის ჰიპოსტასური თვისება, ძეს აქვს ძეობის ჰიპოსტასური თვისება და სულიწმიდას აქვს გამომავლობის ჰიპოსტასური თვისება, რასაც სულიწმიდასთან დაკავშირებით ჩვენ დავაზუსტებ. ესაა ზოგადი თვისებები. მართალია ეს თვისებები ჩვენ შეიძლება სხვადასხვა სიტყვით თქვა და ზოგს ეჩვენება, რომ ბევრი თვისება გამოდის განმასხვავებელი და აგების აუბრეთო თითო თვისებით განსხვავდება. წინამძღოლში სახელები შეიძლება იყოს სხვა, თუმცა თვისება ერთია. თვისება არის დაუშვათ მამასთან დაკავშირებით. ერთი მამობის თვისება, ეს მამობის თვისება ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ტერმინით თქვა. იმიტომ რომ ბუნებითი მამა ვინცაა, ის არ შეიძლება ამ დროს შვილიც იყოს. ეს მაშინ არის თვისება შეფარდებითი და არის თვისება ბუნებითი. ბუნებითი თვისება რომელია? ყველა მიმართებით, ყველა კუთხით, ყველა წახნაგით და ყველა ასპექტით რომ ისაა. და არის ცვლილ. მიმართებით ისაა, რომ ეს თვისება მხოლოდ ცალკეულ მიმართებაში ვლინდება. როგორც ამ ქვეყნად, მაგალითად, მე მამა ვარ მხოლოდ ჩემ შვილთან მიმართებით. მაგრამ მამა ჩემთან მიმართებით მე თვითონ ვარ შვილი. მეუღლესთან მიმართებით მეუღლე ვარ, მეგობართან მიმართებით მეგობარ თქვენთან მიმართებით, ამ შემთხვევაში ლექტორი ვარ და ასე შემდეგ. მოძღვართან მიმართებით სულიერი შვილი ვარ და ესე იგი მიმართებითობა, აბსოლუტურობა, ანუ ბუნებითობა ამ მდგომარეობაში ჩვენთან არ აქვს. მაშინ როცა ბუნებითი თვისება მამობისაა, იმათია რომ ყოველგვარად ყველანაირი გამოვლებით რომ მამობა აქვს. შესაბამისად ბუნებითად მამა ვინცა ის არ შეიძლება ამ დროს ზე იყოს. აქედან გამომდინარე მამობის თვისება გულისხმობს უშობელობას. შენ არავისი ძე არ ხარ, არავისგან არ ხარ ნაშოვნი. და ჩვენ არაიშვიათად მამაყვრეთთან დაკავშირებით სწორედ ეს შეიძლება ვნახოთ, რომ უშობელობის თვისება არის, მაგრამ ეს იგივე მამობის თვისებაა, სხვა სახელია სხვა. მაგრამ ვინც მამაა, მას ხავს რა თქმა უნდა ძე და ის გამოავლენ სულს. ანუ ის მიზეზია ვინმესი. მაშინ სხვანაირად მამა ვერ ეწოდება, მამა იმას ეწოდება, ვისაც შვილი ძე ხავს და ძის მიზეზია. აქედან გამომდინარე მამას ეწოდება აუცილებლად მიზეზი. ის არის მამობა, უშობელობა და მიზეზობა სხვისას პირობითად მომხმარებითი გაგებით. ეს არის მამობის თვის ნიშანდობლივი. ეს მიზეზობა რამდენიმე ტერმინით ითქმის ეკლესიის მამათაგან, რომლებიც სიმბოლურადაც შეიძლება გააზრებული იქნეს, მაგრამ მამა ღმერთისადმი განკუთვნილია დაკანონებულად, რომ მამა არის მიზეზი ძისა და სულისა, ეს ნიშნავს, რომ მამა არის დასაბამი ძისა და სულისა, მამა არის ძირი, ესე რამდენიმე ტერმინით ითქმის, დასაბამი, ძირი, წყარო და ამ ყველაფრის შემკრებელია მიზეზი. ამათგან თეოლოგიური არის მხოლოდ მიზეზი, დანარჩენები არის სიმბოლური. სიმბოლურსა და თეოლოგიურ შორის განსხვავება, თეოლოგიური პირდაპირ მნიშვნელობით შეგვიძლია აღვიქვათ, დანარჩენი მხოლოდ სიმბოლურად, რომ პირდაპირ გაგებით, რა თქმა უნდა, არანაირი ძირი, წყარო, ამას ყოფითი რეალიები ყოვლადწმინდა სამაში ისედაც არ არის, მაგრამ აქ მხოლოდ მიზეზობრივი დასაბამობის გაგებით ითქმის მამაზე დასაბამი, არანაირი ყოფით სინამდვილეში დასაბამი, რო თქვა, ვინმე რაიმეს დასაბამი, უწინარესიცაა მასზე. დასაბამი მის მომდევნოზე არის უწინარესი, რა თქმა უნდა. იმაზე უპირატესიც კი ხშირ შემთხვევაში, უპირატეს რო თავიდანვე დროით უწინარესია. ამ გაგებით, რა თქმა უნდა, მამა არანაირი დასაბამი არ აქვს ისა და სულისა, რომ არანაირი უწინარესობა მას არ აქვს და თუ რატომ არ აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში მას არანაირი უწინარესობა არ აქვს, მხოლოდ მიზეზობრივად რომ ძე მამისგანაა და არა მამა ძისგან, მხოლოდ ამ გაგებით ითქმის მამაზე რომ ის დასაბამია ძისა. მხოლოდ იმ გაგებით რომ სული მამისგანაა და არა მამა სულისგან, ამ გაგებით ითქმის მამა როგორც დასაბამი სულისა. და ამ გაგებით ითქმის ძირი, ამ გაგებით ითქმის წყარო. მაგრამ ყველა ეს სამი არის სიმბოლური, ის არის თეოლოგიური. აი ესა სხვადასხვა სიტყვები, რაც ერთ და იმავე თვისებას ახასიათებს და ეს თვისება არის მამობის თვისება. ესაა ის თვისება, რაც მარადისია და შეუძრავია მამა ღმერთის იპოსტაში და ამიტომ ითქმის ეკლესიის მამათაგან თვითონ ლოგიკური მსჯელობითაც, რომ ერთი იპოსტასი მეორეს ვერასოდეს ვერ შეიძლება. რატომ? პირობითად რომ ვთქვათ, ეხლა სხვა ტერმინებს რომ თავიდანვე მამისთვის მამობა ნიშანდობლივი, ძისთვის ძეობა. მამობა და ძეობა როგორ შეიძლება შეერიოს? აი, თუნდაც უცირესად მამობა მისცეს ძეს, ან ძეობა, როგორც ვეკითხარით, ბუნებითი თვისება, ესაა, რაც ყოვლით დარჩუნდება ყველა კუთხით.
მამობას თუ ძეობისთვის ება შეეხო, ის უკვე მიმართებითად ყოფილა მამა და არა საფრთხოდ და არა ბუნებითად და ღვთაებითად. ამიტომ მათ შეუძლებელია ითქვას, რომ ისინი ერთი მეორე შეერევენ. მაგრამ საკმარისია ჩვენ დაუშვათ, რომ აი რაც ვიცავ, შემოქმედი სამია, მაშინ შეერევა თავისუფლად გამოვა ძე, შემოქმედი შეერევა, მაგრამ ერთი და იგივე თვისება. ცხოველმყოფელი და ასე იქ შეერევა კი არის ის ერთმთლიანია ყოვლითურ, ხოლო ყოვლითურ შეურევნელი და თითოეული ჰიპოსტაზის მარადიული თვითმდგომობის შემანარჩუნებელი გახლავთ სწორედ ის თვისებები, რომლებიც შეუძლებელია, რომ მეორე შეერევოს. მამობა ვერანაირად ვერ შეერევა ძეობას, ძეობა ვერანაირად ვერ შეერევა გამომავლინებლობას და ეს გამომავლობას და გამომავლობა მამობას და ასე შემდეგ. ამიტომ ესე იგი ეკლესიის მამათა სწავლებს, რომ ყოვლად სრული ჰიპოსტაზია მამა, იმიტომ რომ ყოვლად სრული ის ჰიპოსტაზია, რომელსაც თავისი ჰიპოსტაზური თვისება სხვისგან განმასხვავებელი ყოვლითურ მხოლოდ მას აქვს. ამას ეწოდება ყოვლად სრული. ჩვენთან ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ჩვენთაგანი ვართ ყოვლად სრული ჰიპოსტაზი, იმიტომ რომ თუნდაც მამობის თვისებით, როგორც ვითხარით, ეს შეფარდებითია, სხვასაც აქვს იგივე თვისება და ასე შემდეგ. მხოლოდ ერთს რომ აქვს და ყოვლითურ სრულად აქვს, ის არის ყოვლად სრული ჰიპოსტაზი. მამობის თვისება მხოლოდ მამას აქვს და ის არის არა მხოლოდ თვითმდგომი ჰიპოსტაზი, არამედ ამავე დროს ყოვლად სრული ჰიპოსტაზი, რამდენადაც ეს მამობის თვისება ყოვლითურ და მთელი სისავსით და განუზომელი სისავსით მხოლოდ მამა ღმერთისთვის არის ნიშანდობლივი. ასევე ძესთან დაკავშირებით ჩვენ ვამბობთ, რომ მას აქვს ძეობის თვისება, ეს ძეობის თვისება შეიძლება სხვადასხვა სიტყვებით ითქვას, მაგრამ თვისება არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი კლავას. სხვადასხვა სიტყვები ახლა მრავალი არა, მაგრამ ძეობა ნიშნავს აგრეთვე შობილობას, ვინ ძეა ის აუცილებლად შობილია მამისგან. შესაბამისად ძებმა ჩვენ განუკვირდებით ძეობას, ანუ იმავე შობილობას, ერთი და იგივე სახელია სხვადასხვა, მაგრამ რადგანაც როგორც ვეკითხარით, ეს ბუნებითი თვისებაა და არა როგორც კნილებებშია მიმართებითი, ის არის ერთადერთი შობილი, როგორც მამაა ერთადერთი და შეუძლებელია სხვა მამა არსებობდეს და ბუნებითად მხოლოდ ერთი უნდა იყოს მამა და ესაა ყოვლად სრული ჰიპოსტაზი. ასევე ძეობაც მხოლოდ ზეღმერთს უნდა ჰქონდეს ბუნებითად და შეუძლებელია მეორე ძე იყოს. შესაბამისად ის მხოლოდ ესე მარტო ძე კი არა და მარტო შობილი კი არა, ერთადერთი შობილია მამისგან, ანუ მხოლოდ შობილი. ძველი ქართული ტერმინი დღემდე შენარჩუნებული შესანიშნავად გამომხატველი ძეობითი თვისებისა. ესე იგი შობილი ძე, შობილი, მხოლოდ შობილი, ეს ყველა ძის ჰიპოსტაზისადმი დაკავშირებული ერთი და იმავე თვისებით ცხადყოფილი სახელები და ამავე დროს მასთან დაკავშირებული აი მიზეზი თუ მამა არის, ეს მამობასთან მიმართებით ძეობა, შობილობა, ხოლო მაგრამ მიზეზთან მიმართებით რომ მამა როგორც მიზეზი, ძე არის მიზეზის საგანი. ბერძნული თუ მამა მიზეზია და მას ბერძნულში ეწოდება აიტია, ასეთი ტერმინია ბერძნულში თეოლოგიური, უბრალოდ ბერძნული ამ შემთხვევაში აუცილებელია ლექტორიშვილია, ძე არის აიტიატოს, ანუ ეს აიტიატოს ძველქართულად ითარგმნებოდა სამგვარად. ყველაზე უფრო წარმატებული ჩემი აზრით გახლავთ არსენი ყალტუელის თარგმანი. თუმცა ყველა მართებულია და ზადი და ვიცი არცეც არა, თუმცა ტერმინოლოგიური გაფორმები და გარკვეული შინაარსობრივი გამოხატულებით ყველაზე უფრო წარმატებული გახლავთ ისე როგორც მრავალ სხვა ტერმინთან დაკავშირებით არსენი ყალტუელი. ეფრემ მცირე ამ ტერმინის თარგმნის ეფრემ მცირემ დაიწყო პირველად რეალურად თარგმნა ბერძნული ტერმინისა, მაშინ მოგვთავაზა ეს ტერმინი მიზეზისაგანი, მამა მიზეზი, ძე მიზეზისაგანი, ანუ იმ მიზეზისგან გამომდინარე. ეს მიზეზისაგანი თვითონ ფორმით ვერ გახლავთ ჩამოყალიბებული რაღაცა რთულად გამოითქმის ხელოვნურად. არსენი ყალტუელმა სანამ არსენს ვითხოვდნენ ჯერ მესამე ვთქვათ, ეს გახლავთ იოანე პეტრიძის შესაქმისი ნამიზეზევი. მამა მიზეზი, ძე ნამიზეზევი. ხო, ნამიზეზებს რა ხარვეზი აქვს? ეს წინსართი რაც არის ჩვეულებრივ ქართულ ენაში აწარმოებს უკვე არსებულ, უკვე მომხდარს, ანუ ნამყო რასაც ეწოდება ნამყო სრული, მეორე მწკრივის მეორე სერიის მწკრივი, უკვე წარსულდა მომხდარს. სინამდვილეში ეკლესიური სწავლები ძე მარადიულად შობილია, ანუ მარადიულად იშვება მამისგან. ეს შობა ოდესმე კი არ დამთავრდება, კი არ დაიწყება. რაც არ იწყება, ის არ მთავრდება. თუ ვიტყვით რომ ეს იშვა ძე, მაშინ ის დაწყებულა, გარკვეულ მომენტში თუ დაწყებულა, როგორც არიანელები ამბობენ, ზეღმერთი ქმნილება ყოფილა რაღაც მომენტში დაწყებულა მისი არსებობა. სინამდვილეში ის მარადიულად იშვება მამისგან, ფორმულად სწორედ ეს გახლავთ, მარადიულად და დაუსაბამოდ შობილი მამისგან, რომელიც მარადიულად და დაუსაბამოდ იშვება მამისგან. ესაა ძე. აი ასე დროს ნამიზეზევი მცირედით რაღაცა ნიუანსობრივად თითქოს უკვე მოხდას წარსულ დროს. ასე დროს არსენი ყალტუელმა შემოგთავაზა ის უფრო ადრე იყო ახლა მესამე სვამოთქი მიზეზოვანი ძე მამა მიზეზი და ძე მამისგან მიზეზოვანი. ეს მიზეზოვანი გახლავთ იდეალურად მიგნებული ტერმინი, იმიტომ რომ აღემატება დროით გაგებას, ისეთი ფორმაა, ეს
მარადიული აწყო, ასე თქვა, აწყოც არა ჩვეულებრივი, იმიტომ აწყო არის ამ წუთში რო არის და სინამდვილეში ეს მარადიული აწყო რაც არის მიზეზოვანი, მარადიულად რომ მამა მისი მიზეზია და ძე ამ მიზეზისგან რომ არის და თან ფორმითაც გახლავთ შესანიშნავი. აი ეს მესამეც შემოდის ძესთან დაკავშირებით, რომ ძე თვითონ ძე, მერე შობილი, მხოლოდ შობილი და მიზეზისაგანი ან და ნამიზეზები, ან და მიზეზოვანი ეს სამივე ერთი გამოხატულება. რაც შეეხება სულიწმინდას, სულიწმინდის ჰიპოსტასური თვისება თვითონ ჯერ ზოგადად ასე შეიძლება თქვა სულობა, სული და მისი ბერძნული შესატყვისი პნევმა და რუსული შესატყვისი დუხ, ისე როგორც ლატინური სპირიტუს, თავისი ყოფილი წარმომავლობით ნიშნავს ქროლვას, ქართან ბერძნულში პნევმა ამავე დროს ქარს ნიშნავს. პნოე არის მობერვა, ქროლვა, დაბერვა და შთაბერვაც ემპნეუსის და ასე შემდეგ და ამასთან ქართულში სული ზოგ ქართულში ძალიან ხშირად ნიშნავდა ამას. სუნთქვა მაგალითად ნიშნავს სუნთქვას არის დღევანდელი სიტყვა სუნთქვა არის ძველი ქართული სუნთქმა. სუნთქმის ფონეტიკური სახესხვაობა დღევანდელი. ანუ სულის მოთქმა, სული ამ შემთხვევაში არის სწორედ ჰაერის გამოცემა, ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა და აი ესა სწორედ სული. და სული ვინდრე უნებ ქრინ, როგორც ეს სულიწმინდასთან დაკავშირებით ამარა ქარისებ გამოხატულება მისი ამ ქვეყნების მდგომარეობისა, ძალიან ხშირია ძველ ქართული სულის სულ ესე იგი აი ამგვარი ქროლვასთან დაკავშირებული გააზრება. მაგრამ ბერძნულში ეს სახეზეა და ამას რატო სულობა, ანუ მობერილობა, სულიწმინდის ნიშანდობლივი თვისება, მაგრამ ის მობერილობა, მისი ჰიპოსტასურ რაობაზე ეკლესიის მამებს არ დაუკონკრეტებიან, მისი ჰიპოსტასური გამოვლინება ქმილებაში ამ ტერმინით გამოიხატა, რომ სული არის, რომელიც მოებერება, შთაებერება და მოებერება ქმილებას. მომბერველობა არის ამ შემთხვევაში სულიწმინდის ქმნილებაში გამოხატულება და მაგრამ თვითონ სულიწმინდა მობერილობაზე იმიტომ უსვამთ ხაზს, რომ ეს ქროლვასთან დაკავშირებით და ძეღმერთის შობილობისგან განსხვავებული ვითარება რომ სულიწმინდის ჰიპოსტასური მდგომარეობა და ყველაზე რთული გახდათ სულიწმინდის ჰიპოსტასური მდგომარეობის ტერმინოლოგიური გამოხატულება. ძეღმერთის შობილობა, წმინდა წერილში მამაღმერთის მამობა, ეს პრობლემის შექმნილია ყოფილა, მაგრამ ჯერ პირველ რიგში რთული გახდათ ის, რომ სულიწმინდა გამიჯნული იყო ძეღმერთისგან. ადამიანის გონებაში ესე ორივე მამისგანაა. რა ნიშნით შეიძლება გამომიჯნოთ ჩვენ სული ჰიპოსტასურად ისგან? ხომ არა ორივე ერთთლიანი. ამიტომ ეკლესიის მამათა შრომები თქვენ შეიძლება ძალიან ხშირად ნახოთ მკვეთრი ხაზგასმა. ეს რამე, ასე ვთქვათ, ხუმრობის ფრაზა კი არა, რომ სული არ არის ძმა ძისა. ამაზე მკვეთრი ხაზგასმა, იმიტომ რომ არ აღვიქვათ ისიც შობილად, მისი მართალია ისიც მამისგანაა და მამისგანობით ძე და სული ერთიანდება, არის ასეთი მდგომარეობა, თავისთავად ცხადია ვიკარნახებს ეს, რომ მამა რადგან მიზეზოა და თვითონ ამ მიზეზი, ძეს და სულის მისგანაა მიზეზის მქონე. ის სამივე ტერმინი, რაც გითხარით ძესთან დაკავშირებით, ბერძნულში ერთი ტერმინი ითქმის სულთან დაკავშირებითაც, რომ სულიც არის მამისგან მიზეზისაგანი, ან ნამიზეზები, ან მიზეზოვანი. ამით ძე და სულიწმინდა ერთი მეორესთან მამასთან მიმართებით ამ კუთხით, მაგრამ ეს ორი ერთი მეორესგან უნდა გაიმიჯნოს, იმიტომ რომ სხვადასხვა ჰიპოსტასია, თითოეულს თავისი ჰიპოსტასური მდგომარეობა აქვს, რაც ტერმინოლოგიურად უნდა გამოიხატოს. ძეღმერთთან დაკავშირებით გამოიხატა, რომ ძე არის შობილობისა და მხოლოდ შობილობის მქონე, აი ამ მხოლოდ შობილის იდენტური რაღაც ტერმინის მოძიება უაღრესად რთული აღმოჩნდა. ყველაზე წარმატებული მეორე საუკუნეში გახდათ ერთ-ერთი დიდი მაშინელი ღვთისმეტყველი და აწუხე წმინდანად შერაცხილი ბოლო კალენდრებში წმინდანია ათენაგორა ათენელი ფილოსოფოსი, საკუთარ სახელად აქვს ფილოსოფოსი, ათენაგორა ათენელი ფილოსოფოსი, რომელმაც შემოგთავაზა ასეთი უწყინვალესი მიგნება იმ დროისათვის ისეთი აღმოჩენა, რომ ზოგიერთი მკვლევარი ფიქრობს ეს მიშრომაში გვიანდელი ჩანართი ხომ არაო, იმდენად რთულად წარმოსადგენი იყო, რომ მეორე საუკუნეში როცა მწამსიჯერ ჩამოყალიბებული არ გახლავთ და სულიწმინდის ჰიპოსტასური მდგომარეობის ტერმინოლოგიური განსაზღვრა მომდარა, აი ესეთი წარმატებული, მას შემოგთავაზა ესეთი ტერმინი ბერძნულად არის აპორროია, გამოღვრა, გამოდინება, რომ ძე შობილობა, მხოლოდ შობილობა, ხოლო სულის ნიშანდობლივი თვისება გამოდინება, გამოღვრა მამისგან. ეს ტერმინი დღესაც შეგვიძლია გამოიყენოთ, მაგრამ მას შემდეგ რაც შემოვიდა გაცილებით დაზუსტებული ტერმინი გამომავლობა, ეკპორეუსის, ასეა ბერძნულად ეკპორეუსის, გამომავლობას თვითონ ბერძნულში არის აბსოლუტურად უზადო, მაგრამ სხვა ენებზე მას შეიძლება მათ შორის ქართულში მცირედი ხარვეზე აღდგეს. რატომ? გამომავლობა უკავშირდება მაინც გამოსვლას. და გამოსვლა ხშირად ენათმება მათ. ეს გამოსვლა ბერძნულში ეკპორეუსის რომ არის სულიწმინდასთან დაკავშირებით, იმ გამოსვლის ამშვენად კიდევ ბევრი სხვა ტერმინებიცაა. ექსერხომაი არის ასეთი ტერმინი, რაც სხვა ენებზე ყველა გამომავლობად ითქმის. ბერძნულში განსხვავებულია სიტყვები,
ამათვე შინაარსის გამოხატვენი და იქ ეკპორეუსის კონკრეტულად სულიწმინდა სამს განკუთვნილი. მაგრამ აი ეკპორეუსის ერთი რო ვთქვით, აგერ თუნდაც აი ისა რა ქვია გამოსვლათა წიგნის რაც რუსულშიც ასევე რუსულში მაგალითად სულიწმინდის გამოსვლას ეწოდება ისხაიძენი ისხოდ და იმ მეორე წიგნს შესაქმის შემდგომს ეწოდება აგრეთვე ისხოდ. მაშინ როცა ბერძნულში ეს ერთი მეორედან მთლიანად განსხვავებულია და ქართულში და სხვა ენებშიც ეს ერთი მეორეს რაღაცით ქართულში ეს იმით იქნა დაძლეული რომ თავისებური ფორმა მოეძებნა ამ ზნისა. გამოსვლა კი არა გამომავლობა. ჩვენ აღარ ვიცით ამ გამომავლობის გამოყენების სხვა კონტექსტი გარდა სულიწმინდისა. და ამით მისი ჰიპოსტაზური რაობა წარმოჩნდა და ესაა მისი ჰიპოსტაზური მდგომარეობის გამოხატველი. ანუ სულიწმინდასთან დაკავშირებით ყველაზე ნაკლებია მისი ჰიპოსტაზურობის აღდგენდა, ყველაზე რთული ეს აღმოჩნდა. ითქმის სულობა, ითქმის გამოღრა, ითქმის გამომავლობა. ვასილელიჩს აქვს ასეთი კიდევ სულიწმინდასთან დაკავშირებით უფრო მეტად მან მისდამი მიკუთვნებული წმინდა მყოფელობა, ჰაგიასმოს. მაგრამ ეს ტერმინი სიმბოლურია, იმიტომ რომ წმინდა მყოფელობა ერთია ყველა წმინდა სამებისა. და ჩვენ კიდევ ვამბობთ, რომ ჰიპოსტაზურად მხოლოდ ის ტერმინი განეკუთვნება, რაც მეორეზე არ შეიძლება ითქვას. წმინდა მყოფელია მამა, წმინდა მყოფელია დედა, წმინდა მყოფელია ვასილი ამბობს რამდენიმე შემთხვევაში მამისთვის, მამობა, ძისთვის, ძეობა და სულისთვის წმინდა მყოფელობა. მაგრამ ეს ტერმინი მიუხედავად იმისა, რომ ვასილი დიდია მისი ავტორი, ვერ შენარჩუნდა ამ ჰიპოსტაზისა სულიწმინდის ჰიპოსტაზური რაობის გამსაზღვრელად, იმიტომ რომ ეს მხოლოდ სულიწმინდისადმი განკუთვნილად არ შეიძლება იყოს. წმინდა მყოფელობა მამასაც განეკუთვნება, ძესაც და ყოვლადწმინდა სამება ერთი წმინდა მყოფელობა. მაშინ როცა მამობა არ განეკუთვნება ძესაც და სულსაც და ყოვლადწმინდა სამებას, ძეობა არ განეკუთვნება მამას და სულს და ყოვლადწმინდა სამებას და გამომავლობა არ განეკუთვნება მამას და ძეს და ყოვლადწმინდა სამებას. ისეთი ტერმინები დამკვიდრა და მათი ჰიპოსტაზურობის აღნიშნულად, რაც იმ თვისების გამოხატულებაცაა და სწორედ იმ თვისებებით არიან ისინი ჰიპოსტაზურად სხვადასხვა თვითმდგომნი და მარადიულად ყოვლადწრული ჰიპოსტაზი ერთი მეორესთან აბსოლუტურად ესე იგი შეურეველი. ამით დგინდება რომ თვითმდგომობა მარადიულია იუდაველური საცდური ყოვლითური განშორება ჩვენგან და თავდაპირველად განშორებული იყო ის ელინური საცდურიც რომ შეიძლებოდა მრავალბუნება და მრავალარსება და საერთოდ რამდენიმე ღმერთი სარსებობა დაეშვა ადამიანის შემეცნების დროს. ერთი მხრივ მრავალღმერთიანობის უარყოფა, მეორე მხრივ ერთპიროვნულობისა და ერთი ჰიპოსტაზურობის უარყოფა, შეჯამებულად შუაში ყოვლადწმინდა სამება, ერთი არსებისა და სამი პირის მქონე, კაფიოდ კიდევ ერთხელ დასვნის სახით ვიტყვით, რომ ეს სამი პირი ერთი მეორესგან განსხვავდება, ხოლო და მხოლოდ თითო შეუძრავი მეორესთან არაიგივეობრივი ჰიპოსტაზური თვისებით, რაც მარადიულად განაპირობებს მათი ჰიპოსტაზის ყოვლად სრულობას, ანუ უმცირესითაც კი შეურევლობას და ამავე დროს სრულ გამოყოფილებას მეორე ჰიპოსტაზთან. ჩავხედავთ, რამდენი დრო გავიდა? გადავჩარეთ. რაც არის ეკალოს და თუ ასაღები გაქვს დაიგეთ ბატონო. ანუ საათი არ ჩანს იმ დროს და საირეკება და დობე რატო შემოჭი? ხო, დავიდა. საათი ველოდი შეჩერება რომ მეც არა ამობესულა. მეც ვეძებდი რომ სად შეიძლებოდა ესე იგი თქვენი გაჩერება და ვერ ვიპოვე ადგილი. ძას გაფათრებაშებოდი და არა, სისტრაფიკა მოარა, რა ისე. მაგრამ დობე მაშინ ის მეორე ექსპერიმენტი აი ხო გავავთო, რაღაც ერთიანად ამბერეცა. ეხლა რომ შევაფასოთ, გვაქვს ამის მიმდინარეობაში არის ზოგიერთი მეუღლეს ხო არ მივცეთ მაშინ ის წარმართოს კი ბატონო დავაგითხოთ გავაკეთოთ მაგრამ აზრთა გაცვლა გამოცვლის რაღაც ნაწილია არა მე ის მაინტერესებს ესე იგი აი ვთქვა ვინ როგორ გაიგო დიახ რამდენად ადეკვატურად გაიგო ეს და რაც თვითონ აი აქედან ვიცით რა გამოჩნდება მე ესეთი აზრი მაქვს გამოჩნდება ვინ რა ვერ გაიგო სად არის ის პრობლემა, სადაც არის რაღაცის გაუგებრობა. მეც მაქვს რაღაც ეს პრობლემა ვთქვა და კითხვები, მაგრამ სანამ მე ჩემ კითხვას დავსვა, მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი კითხვა დავსვა, უბრალოდ თვითონ აი მსვენელებთან დავსვა ესეთი კითხვა. და ნუ ნებისმიერ შეუძლია უპასუხო შეიძლება, მოგიგეობითაც შეიძლება ვთქვა. პირველი ესე იგი ესეთი კითხვა მე მაქვს ესეთი რომ
აქ დღევანდელი თემა ესე იგი გასაკვირველია სამგვამოვნების თემა, ანუ განყოფილი ღვთისმეტყველება, ხო? ასე დავარქვით, ხო? მაგრამ გასაკვირველია ეს თემა ჩვენ თავიდანვე დაიწყო საუბარი იმაზე, თუ რა არის შეერთებული ღვთისმეტყველება, ანუ რომელიც ეხება ბუნებას. ხო და აი კიდევ ერთხელ მინდა ანუ ეს ორივე ერთად რო განვიხილოთ, ერთმანეთის დახმარებით უნდა განვიხილოთ და ერთი მეორეს განსაზღვროს. ალბათ ჩვენ მსჯელობაში გავყოფთ თორემისა აბსოლუტურად განუყოფელი, რა თქმა უნდა. მსჯელობაში გავყოფთ და ხო, აი მე მინდა მაინც ესე თქვა ასე თქვა დავსვა, აი როგორ გვესმის განყოფილი ესე პირველი ბუნებითი არის შეერთებული ღვთისმეტყველება. აი ვინ გამოთქვამს ორი სიტყვით უბრალოდ თავისი სიტყვებით რომ თუ შეიძლება აი ვინ უკვე მე რა მაინტერესებს გიორგი შემოდის ამ გამოკითხვაში თუ გიორგი არა იმიტომ რომ გიორგი ბოლოს შეიძლება რატომ იკითხეთ ბატონო ელისო რაღაცა მეგონა რომ პასუხს აპირებდი და არა მე არ მაქვს უფლება შეკითხვა მაქვს უბრალოდ რა ვერ გავიგე ეს მინდა დავსვა აჯერ შეკითხვას მაგსაკითხი ხა შეერთებულ ღვთისმეტყველებაში არა როგორ გაიგეთ რა გაიგეთ ჯერ მე ეს იკითხვა რა გაიგეთ და მე რა ვერ გაიგეთ ისე ხო არა რომ მე მგონი თუ ამ ტერმინს შეერთებულს გამიმარტავთ მაშინ მე მეწოდინება რა გავიგე იმიტომ რომ ჩვენ გამარტეთ რომ ციხა დაკავშირებული არა ადეკვატური წინა ლექციის არის ლევან ჩვენ ეხლა მე უკვე რა შეკითხვას დასვას არის წინა ლექცია მაგრამ ხო ამათი სასახად გამიჯნა შეუძლებელია შეიძლება ჯეოთეს რაღაც დონეზე გავიმიჯოთ მაგრამ არსებობს ერთი საკითხი არის ხო არსებისა და სამი პირის მიმართება ერთმანეთთან ყოველ შემთხვევაში შეერთებული ღვთისმეტყველება აი სიტყვა შეერთებული იმიტომ რომ თქვენ დღეს ვწერთ რომ დაკავშირებული არაადეკვატური ტერმინია პირებზე აი შეერთებული და ვწერთ რომ დიონისეს აქვს ტერმინი რომ განყოფილად შეერთებული აი შეერთებული განყოფილად თავსაც ასე ქვია შეერთებულისა და ზოგადად თარგმანი ასეთი ეფრემცინის თარგმანი ახლა ჩვენ არაბაგელიშვილის ერთადერთი თარგმანი გვაქვს მართლა ღვთისმეტყველების თარგმანი ეფრემცინის გამოქვეყნებულისა იქ პირველი წიგნის თუ არ ვთქვი მე-15 თავია შეერთებულისა და განყოფილისა ღვთისმეტყველებისათვის აქ ღვთისმეტყველებას ეხება შეერთებული ყოვლადწმიდა სამებაზე კი არა საუბარი მათ შესახებ ღვთისმეტყველება შეერთებული ნიშნავს ყოვლადწმიდა სამებას სული იდენტურობით რაში ვხედავთ ბუნებაში ვხედავთ და ეს რათვის ემებათვლილება და ის ნაწილი არის ესე იგი სამი პირის ერთარცების შესახებ სწავლების გადმოცემა განეკუთვნება შეერთებულ ღვთისმეტყველებას, ხოლო ერთარცება ღმერთის სამპიროვნულად როგორ უნდა აღვიქვათ, ეს განეკუთვნება ღვთისმეტყველების მეურნეობრივი დამყარება. ეს ტერმინები ყველა პირობითია, რაზე ეს ვერც ერთი ტერმინი ვერ ამოწურავს იმას, ვერც არის ასეთი რომ ერთობითი ღვთისმეტყველება ხო არ თქმულიყო, მაგრამ ისეთი დიდი ავტორი ყავს ისვით ქართულად დააკანონა რომ მე მაგალითად ახალ ქართულად იმ თავის თარგმანზე მე ჩვეულებრივ უწოდებ ერთობითი ღვთისმეტყველება, იმიტომ რომ ეს შეერთებული იტევს იმ გაგებას თითქოს არ იყო და მერე შეერთდა რაღაც ნაწილი. მაგის გამოვიკითხე. გასაგებია, მაგრამ რაც დაგამა ამას ვერ ავწდები ჩვენ. ბერძნულში ეს შინაარსი ნაკლებად ბერძნულში არის ჰენოსის ასე სიტყვა ერთობას ასათია. ჰენოტიკე ნიშნავს აი ერთობითი ზუსტად. იქ შემწინსათი და ის იმას არ ახლავს. რუსულშიც ასეა. და ბოლოს მაინებშიც, მაგრამ ის შეერთებული ამ დაგებით მოიხმოვა მისგან აქ ახლა ტერმინები ყველა პირობითია, მეტაკლებად აბსოლუტურ ესე იგი უზადობა ჩვენ ვერც ერთ მატერიალურ და გახმოვანებულ სიტყვას ვერ გამოვიდგინოთ. მაშინ შემიძლია თქვა რომ მე გავიგე რომ ღმერთი ერთია. გაიგეთ რომ ღმერთი ერთია, ანუ შეერთებული ანუ ერთობითი თანამედროვე ტერმინულ საუბრისას ასე ვთქვათ, ხო? აი შეერთებულს რომ ბუნებრივია ეს იგულისხმება რა რაღაცის ცალ-ცალკე დასაბამის მქონის შეერთება, ხო და ტერმინი ერთობითი ჩაურმავდები ასეა, ასე ბევრი მაშინ მამას არ უნდა უწოდოთ, იმიტომ თუ ჩაურმავდები მამა ყოფითი გაგებით მოიაზრება, შობილი ყოფითი გაგებით და ასე შემდეგ. მაგაზე კითხულით ცალკე მოხდა, მაგაზე მე შეგაწევ. ანუ ესე იგი მე კიდევ ერთხელ მინდა დავსვა კითხვა. შეერთებულ ღვთისმეტყველებაზე კითხვა გებადებათ კიდევ რაღაცა აი გაუგებრობა, ვინმე რჩება რაღაცა ისე თქვათ უკმარობა. შეერთებულ ღვთისმეტყველებას, აი რაც ეხლა ითქვა კიდევ ერთხელ ლევანმა თქვა თავისი აზრი არის ბატონმა. თუ არის რაღაც გაუგებრობა შეერთებულ ღვთისმეტყველებას, ერთობით ღვთისმეტყველება, ანუ ღვთისმეტყველების ის მომენტი, რომელიც ჩვენ
ესე იგი გვეუბნება იმის შესახებ განმარტავს იმას, რაც არის საერთო სამებაში, ხო? საერთო იგივეობრივი. ღმერთში იგივეობრივი. გასაგებია ხო ყველასთვის? არავისთვის გაუგებარი არ რჩება ხო? ერთობითი უფრო მისაღები. თქვენ არა გაქვთ უფლება ჩაჭა. ხო. გასაგებია. ერთი ეხლა თუ შეიძლება აი განყოფილი ხო? განყოფილია იგი და შეიძლება მე ერთობითი პარალელურად განყოფილი. მაგრამ კიდევ ერთხელ არის ასე დამკვიდრებული და მიუხედავად იმისა, რომ დღეს არის და მე თვითონ ახლა თარგმნის პროცესში ბევრ რამეს ახლებრივად დავმი, უდნავადაც არ გულისხმობ, რომ იქ უკვე თარგმნილი რაიმე ხარვე შეიძლება. მე შეიძლება ახლებრივად დავმი, მაგრამ ის თავის დროზე იმავე შინაარსით დამკვიდრებული ამის განყოფილი არაფერს არ კარგავს ძველიდან და გამორიცხავს იმას, რომ რაღაც წარსულში ახალ ქართულად მე განყოფილი, მაგრამ ამ შემთხვევაში განყოფილის ხარვეს არ გავუსვამ ხაზს, იმიტომ რომ ამით საზრდოობდა მთელი ჩვენი ანუ გასაგებია რომ განყოფილი არის, ესე იგი, ღვთისმეტყველება, რომელიც ამ შემთხვევაში ეხება კონკრეტულად ის, რაც განსხვავებულია ღვთის, ასე ვთქვათ, შესახებ ერთაშორის. შესახებ ცოდნაში, ესე ცოდნაში და კერძოდ ერთაშორის. ესეც გასაგებია თუ რამე რჩება გაუგება. გასაგებია. მაშინ ესე იგი ესეთი კითხვა კიდევ. რას გვეუბნება მაშინ ერთობითი, ვთქვათ, მე მომწონს ეს ტერმინი, ღვთისმეტყველება. რას გვეუბნება, ესე იგი, რა არის მთავარი? ანუ არსება, ესე იგი, რითი არის მთავარი, ვთქვათ, რა ერთიანებს რა არის თავარი გამაერთიანებელი ღვთის არსებაში, ხო? ასე შეიძლება. არსება ღვთის პირთა შორის რა არის? ღვთის პირთა შორის რა არის? გამაერთიანებელი და აბსოლუტურად იგივეობრივი, ანუ არსობრივი. აი რა თვისებებია შეიძლება ასე. რა თვისებებია? რა არის ბუნებითი თვისებები ღვთისა, რითაც სრული იდენტურობა მამასთან და სულისკაცთან. ეს არის ის მთელი ჩამონათვალი, ხო, რომელიც დამასკელს აქვს. ძალიან ძალიან დიდი ჩამონათვალი. ზოგადად, ხო, ყველა არის ღვთიური თვისება, რაც ვიცით ჩვენ, გარდა იმ თითო თვისებისა. დედაოს თუ უბრალოდ პასუხი. რაღაც პასუხი. რა ვიცი, მე უფეს კითხე. ესე იგი და ერთობა ეს არის ამ ვთქვათ სამბირის გამაერთიანებელი თვისება, ასე შეგვიძლია ვთქვათ, ერთობა ან ერთარსება და მეორე ტერმინია სამება. ერთობა მათ ბუნებით იგივეობას ხარობს, ერთობა, ერთება, მხოლოობა და ერთარსება. აი ეს ტერმინები ყველა ცხადყოს მამის, ძისა და სულის ბუნებით იგივეობას, ბუნებისეულ იგივეობას, თუმცა ამის მეორე მხარეს არის ტერმინი სამება, რომელიც იმ ერთი ბუნების მქონეთა მარადიულ თვითმდგომ სამგზავრონებას, სამპირობულობას გამახატავს ეს სამება. ის ერთობა და ერთება. არსება, როცა ჩვენ არსებაზე ვლაპარაკობთ, არსება, ბუნება, ერთება, ერთობა, მხოლოობა, ღვთება, ესა აბსოლუტურად იგივეობრივი სამი ჰიპოსტასის სრული ბუნებით იგივეობის წარმოსაჩენა. არსებაც აბსოლუტურად ერთია, ბუნება და არსება ერთი და იგივეა, როგორც ღმრთება ერთი მამის, ძისა და სულისა, ასევეა აბსოლუტურად იგივეობრივი არსება მათ შორის, ისე როგორც იგივეობრივი არსებასთან ბუნება, იგივე ერთება, მხოლოობა და თვითონ სიტყვა მხოლოობა მითითებს, რომ სრული იდენტობა აქვს ბუნებითი მხრივ მათ. მამას, ძეს და სულისკაცს. რეალურად ეს თითო კონკრეტული თვითმდგომობას ზანებით ხო ეს თვისება რომ გამორიცხო დანარჩენი სრულიად ყველაფერი არის ერთიანი. ძალიან კარგი ის იყო ფორმა ისა ტესტივით რომ ესე იგი ერთი ღმერთი რომ ამართათ. საკმარისია თითო თვისება ჩვენ გამოვიცხოთ რომ ესე იგი ყველაფერი სხვა არის აბსოლუტურად იგივე, არა მსგავსი, არა მჭიდრო, არა რაღაც გვერდი ყოფი, არამედ აბსოლუტურად იგივე ერთიდან ხოლოა უკლედო ყველა. ხოლო შემოქმედია, ხოლო ცხოველმყოფელია, ხოლო ყოვლადსამართლიანია, ხოლო ყოვლადგულმოწყალეა და ასე შემდეგ. და არა სამი. სამი ერთ გულმოწყალე, სამი ერთ შემოქმედი და ასე შემდეგ. სამი თუ გვინდა რომ სამი
ჰიპოსტაზი წარმოაჩინოთ, სამი ერთ შემოქმედია, ეკლესიის მამები ზოგჯერ ასე საკონკრეტებენ, რომ ერთება მამისაგან ძის მიერ სულიწმინდაში ყოველივე აღსრულდება, ასეთი ფორმულა. მამისაგან რატომ? იმიტომ რომ მამა ძისა და სულის მიზეზი, როგორც ვიგითხარ და გან მიზეზობრიობა ძის მიერ, ანუ მამა ძის მიერ ყოველივეს და სულიწმინდაში როგორც სრულყოფილობა ყოველივეს. რომ ესე მთელი შესაქმე არის გამოყოფილად მაგრამ აღსრულებული, რომ თითოეული ჰიპოსტაზური ითვისებები, რა თქმა უნდა, მამა მიზეზია, ძე შობილია და სულიწმინდა მობერვაა და ცხოველყოფს ყოველივეს, აი ამ ფორმულაში ჩანს ეს. მამისაგან ძის მიერ სულიწმინდაში შეიქმნა ყოველივე. ანუ ერთი ღმერთი ქმნის ყოველივეს. შეიძლება ცოტა ამარტივებ, იმიტომ შეიძლება ბოლომდე არ მესმის. ანუ როცა თქვენ ლაპარაკობთ ბუნებას და პირს აცალკევთ ერთმანეთისგან. ბუნება შეიძლება განხორციელდეს რაღაცა თვისებების ჩამონათვალი, რომელთაც ერთი განსხვავდება მეორისგან. ვთქვათ, ადამიანი განსხვავდება ცხოველისგან, ცხოველი განსხვავდება მცენარისგან და ასე შემდეგ. პირზე ამბობთ რა? ბუნებითი თვისება, ანუ ბუნება და პირი. ვთქვათ, ბუნება ჩემთვის არის ადამიანების კატეგორია რო ავიღოთ, რომელსაც აქვს რაღაცა საერთო მახასიათებლები და ხვდები რომ ეს არის ადამიანი და არ არის ცხოველი. ეს ერთი და მეორე როდესაც ლაპარაკობთ ასეთი თვისებები რა არის ადამიანში შედარებით განსხვავდება ცხოველისგან ამას კითხულობთ არა ვაგრძელებ და პლუს წინა ლექციასთან დაკავშირებით ან თქვენ გქონდათ ფრაზა განხორციელების გზა ანუ ცოტა არ მესმის თუ ღმერთმა ადამიანის შექმნა ანუ ბარიერებს არის ქმნილება გადასთვისა ეს ნიშნავს რომ გარკვეული ბუნებითი თვისებებით რაღაცა მსგავსება არის ადამიანსა და ღმერთს შორის მაშინ შეიძლება ვთქვათ რომ ღმერთი უბრალოდ არის სრულყოფილი წარმომადგენელი ბუნებითი საერთო თვისებების რომელიც ადამიანში ამოცემული და განხორციელების გზა არის როდესაც ადამიანი ამ თვისებებს თავის თავში აღმოაჩენს და მიზის ანუ განხორციელების რაობა რაშია და ახლა ამას მინდა ეს პირველთან დაკავშირში ახლა მაგრამ მოდი ამ მეორეზე უპასუხოთ მაშინ რომ განხორციელება ეს არის არათუ ერთ-ერთი ტერმინოლოგიური მახასიათებელი საერთო მოძღვრებისა არამედ ერთ-ერთი პირველადი და ყველა სხვა ნაწილი ღვთისმეტყველებისა ადამიანისთვის მნიშვნელოვანი იმდენად რამდენადაც მისი განმაყრობელი უნდა გახდეს. მე თუ არ მაცხობებ დამოუკიდებლად, მე თუ წარწმუნდები განყენებულად რაიმე დოგმაზე მნიშვნელობა ჩემთვის რა ბედენაა. ეს მთელი მოწოდებული ცოდნა და მაცხოვრის განკაცებას როგორც მოწოდების წვეუარი მხოლოდ იმითვისაა რომ ადამიანი და ცნობილებიდან გამოიყვანოს და განაღმრთოს ის ტერმინი განხორციელება არის დაკანონებული საღვთისმეტყველო ტერმინი ქართულად ამ ფორმით განხორციელება ბერძნულად გახლავთ თეოსის არის სხვა ფორმაც ღმერთქმნა, ღმერთყოფა თეოპოიესის, ანუ პირდაპირ ღმერთად გახდომა ასე შეიძლება ითქვას და არის გზა განხორციელებისა. ეხლა რა შეეხება იმას რომ ეს განხორციელება დაუშვათ იგულისხმებოდა ალბათ რომ როდესაც ადამიანი ალბათ ამის შემდეგ გასაგებია რომ კაი ამოიყვანა მაგრამ თავდაპირველ მდგომარეობაში როცა ხატად და მსგავსად შეიქმნა და მსგავსება და ხატება საფრთხების თვისებათ არ ქონას ნიშნავს განხორციელების აუცილებლობა რაშია. ახლა აქ საქმე ასე გახლავთ, რა თქმა უნდა, საფრთხების ხატად და საფრთხების თვისებების ქონედ შეიქმნა ადამიანი, განსხვავება ის გახლავთ რომ ღმერთში ეს თვისებები ყველა საფრთხო თვისება არის ბუნებითი და განუზომელი და ყოვლად სრული. ადამიანში რაც მას იმ მომენტში დატევნა ჰქონდა, იმ ფარგლებში დაიტია ეს თვისებები, ეს ისეთი თვისებებია, რომლებშიც მარადიული წინსვლა ხდება. მაგალითად, რა თვისებები ეს, რაც სათნოებებად იწოდება დღეს, იქნება სამართლიანობა, სიწმინდე, ქველმოქმედება, რაც ყველა ჰქონდა ადამიანს, ოღონდ ეს ის თვისებებია, რომლებშიც მარადიული წინსვლა მე უფრო და უფრო მეტად კეთილი უნდა გავხდე, უფრო და უფრო მეტად სახიერი უნდა. ანუ მე როგორც კნილება მხოლოდ შეზღუდულად ვიტევ ამას, მაგრამ მაქვს გამრცობის ღვთიური შესაძლებლობაც. ეს როდესაც ვამბობთ რომ ღვთის ყველა თვისება ადამიანში, ბუნებითი თვისება აირეკლა, ყველა აირეკლა ერთის გარდა. რომ ღმერთია მარადიულად ყოველთვის მაინც არის შემოქმედი და ადამიანი არის ქმნილება. ეს არასოდეს არ გადაილახება, მაგრამ ყველა სხვა თვისების მხრივ, რადგან ღვთის გამო და წყარო ღმერთია, ჩვენ ამ თვისებების საშუალებით ვისწრაფით, ჩვენ ეს თვისებები არ გქონდეს, როგორც მსგავსება საფრთხო ბუნებისა, ჩვენ არც საშუალება გვექნებოდა, რომ ამ თვისებების წყაროსკენ გვესწრაფვა. საერთოდ ეს მსგავსი შეიცნობა და მსგავსი ესწრაფვა, ეს ცნობილი განხორციელებითი გზის გამოხატველი ფორმულა გახლავთ, თუ განხორციელებასთან შეიძლება უკეთური ინტერპრეტაციას იქაც მსგავსებას აქვს, მაგრამ ეხლა ისე თქმა მინდა, ჩვენ რაღაც ყველა ის თვისება, რაც საფრთხო თვისება ადამიანში პირველ ქმნადობაში ჩადებული, ესაა ის თვისებები, რომლებშიც შესაძლებელია მარადიული პროგრესი. მარადიული პროგრესი, მარადიული წინსვლა, არა უბრალოდ წინსვლა.
მარადიულად მზარდი ძლიერებით წიწვა. ანუ თუ არ დაბრკოლდება ჩვენი ღვთისკენ სწრაფვა, ეს უბრალოდ ღვთისკენ სწრაფვა კი არ იქნება. ეს ყოფითადაც მარადიულად უფრო და უფრო მეტი სიძლიერით ამ წამს რომ მე ღვთისკენ ვისწრაფვი, ჩვენს რამე არ დამიყვო მეორე წამს კიდევ უფრო ძლიერად ვისწრაფვი. მესამე ესა მარად გაძლიერებადი პროცესი, რასაც ეკლესიის მამათაგან და განსაკუთრებით წმინდა გრიგოლოსელისგან ეწოდება ტერმინი ეპექტასის, მეტყველად, ანუ ქართულად წინწვდომა, მარადიული გაწვდომა ღვთისკენ. და აქ არის ერთი საინტერესო ამბავი, რახან ეს შეკითხვა დათვი ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვაცნობოთ, რომ როდესაც ღვთის ყველა თვისება ადამიანში აირეკლა, არის ღვთის თვისება უსასრულობა. რაც სასრულ ქმნილებაში ცხადია ვერ აირეკლებოდა და ეს თვისება ადამიანს არ აქვს, მაგრამ აი წმინდა გრიგოლოსელი გვასწავლის, რომ დგება დრო, როცა თურმე ადამიანში ეს თვისებაც მოწოდებულა ღვთისგან, ოღონდ იმის გამოვლენას თავისი დრო სჭირდება. როდის ვლინდება ეს თვისება? უსასრულობა რო ადამიანშიც ყოფილა, რაღაც გაგებით. როდესაც ადამიანი ღვთისკენ ისწრაფვის, მარადიულად მზარდი ძლიერებით ისწრაფვის ღვთისკენ, მაგრამ ისწრაფვის უსასრულოდ. ანუ უსასრულოდ გავცნობადი ხდება ადამიანი. დღეს რომ იტევს ამაზე მეც ხვალ დაიტევს, კიდევ უფრო მეც ზეგ და ეს არასოდეს არ დაბოლოვდება, იმიტომ ვისაც ეძიებს, იმას ვერასოდეს ქლიანობაში და ბოლომდე ვერ მოიხერხებს. ის ყოველთვის მისგან უსასრულოდაა გაშორებული. შესაბამისად, ძიებას და სწრაფვაც მარადიულია, მაგრამ უბრალოდ სწრაფვა კი არა მარადიული. მარადიულად მზარდი, მარადიულად გამცნობა, მე უფრო და უფრო მეტის დამტევნელი ხდები და რაღაც გაგებით ჩემში ჩემულის უსასრულობის თვისებები, რომ უსასრულოდ განვივცობი საფრთხო სიკეთეებისკენ. აი ეს მარად გაფართოებადობა ისე როგორც ანგელოზებში. აი ამაში ამოს გრიგოლოზე რომ უსასრულობის თვისება აი აქიჩენს თავს, რომ არც ამ თვისებისგან დაუკლია უფალს ადამიანი, ამ შემთხვევაში სწორედ ამ გამხდომის გზა გახლავთ მარადიულად მზარდი, გამოხატული აი ამ ტერმინზე რაზეც გითხარით ეპექტასისა. ეს პავლე მოციქულის ცნობილი სიტყვებია. მარადის უკანასამას დავივიწყებ და წინასამას მივწუდები. ესე იგი, რაც გავიარეთ, ის უნდა დავივიწყები და კი არა იმას შეულაცხობ. ეს წინა უფრო გაფართოებული, ამაში ისიც იგულისხმება, რაც იყო და უფრო მეტია. შემდგომში ხარისში ყველაფერი იგულისხმება, რაც უკვე გამიარა, უფრო აი წრეებადაც გამოისახება, აი მცირე წრეზე რო ვართ, უფრო დიდი წრე, ამ მცირესაც მოიცავს, მაგრამ უფრო ფართოა. შემდგომი ამ ორივეს მოიცავს და კიდევ უფრო ფართოა და ეს მარად გავცნობადობა ხდება, ამიტომ უკან მიხედვა აღარაა საჭირო. ის ამ წინაში ისედაც არის, ამაზე მეტია და ისიც არის, შემდეგ და ეს მარად გაძლიერებადი წინსწრაფვა ღვთისკენ გახლავთ აი ეპექტასისი, რაც გამხდომის გზის გაუმხატველია და ამის საფუძველი ის გახლავთ, რომ გვაქვს ჩვენ საფრთხო თვისებები, მაგრამ ეს საფრთხო თვისებები მარად გაძლიერებადი და მარად გამცნობადია ჩვენში და ამ თვისებებით მარად უნდა წარმატებულიყო ღვთისკენ. მე შეიძლება შეკითხო? დიახ. ბატონო დიშერ, ერთი მნიშვნელოვანი რაღაცაა თქვენ ახლა ამ შეკითხვიდან განხტობა რახან თქვენ დაისვა ეს შეკითხვა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ლექციების, ყოველი ლექციის ხო, აი ამ მიმართულებით უნდა განვიხილოთ. გაზეთ თემა იყო იმით რომ შემოვიდა. არა, პირიქით. სიტყვა მინდა. აი ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა იყო ამ შეკითხვასთან დაკავშირებით და მეორე შეკითხვა მაქვს ამასთან მიმართებაში. იმიტომ რომ ჩვენ ამ ინფორმაციას, რასაც ვიღებთ ყველაფერს თავარი მიზანი არის, როგორ გვეხმარება ეს იმისა ჩვენი განხდობისთვის. ანუ ეს არის საბოლოო მიზანი, იმიტომ რომ განყენებულად ინფორმაცია ყოვლადწმინდა სამების დოგმატის შესახებ შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს, მაგრამ ჩემთვის რა კონკრეტული გამოვლინება აქვს ამას. ამიტომ მე ესეთი რამე მინდა შეგთავაზოთ, რომ ყოველი ლექცია, ხო, ეს არის ერთი, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ და მეორე აი ამ კუთხით განვიხილოთ. ეს ჩემთვის, ჩემი კონკრეტული მიზნისათვის, რომ ჩემი მიზანი არის განხდობა. აი ამისთვის მე რაში მეხმარება და როგორ უნდა გავიგო. ეხლა კონკრეტულად მე ეს არის ზოგადი სურვილი და კონკრეტული შეკითხვა მაქვს ორი ამასთან დაკავშირებით, რომ აი მაგალითად რა მნიშვნელობა აქვს ადამიანის განხდობისათვის იმას, რომ იესო ქრისტე არის არაქმნილი, ხოლო სულიწმინდა გამომავალი მამისაგან და არა ძისაგან. აი ამას ჩემი განხდობისთვის ამ ცოდნას რა მნიშვნელობა აქვს და რატო ვიცი ეს მე? და მე რომ და ეს ერთი შეკითხვა. რატომ ინება უფალმა რომ გამოეცხადებინა ჩვენთვის აი ეს განსხვავება? აი მე უკვე ერთ მაგალითს მოვიყვანო. თუ ეს ჩვენ დაგვაბრკოლებს და თუ ისე რაღაც აუცილებლობა არის, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ არსებობს მამა, არსებობს ძე და არსებობს სულიწმინდა. ეს ძალიან რთულია ამის დატევნა, მაგრამ იმდენად აუცილებელია ჩვენი ცხოვრებისათვის, რომ ღმერთმა ეს ეკლესიას გამოუცხადა. და აი, სად არის ის აუცილებლობა, რომელიც ესე იგი, აი მეც ეს კითხვა მაქვს. ხო, აი ეს ერთი და მეორე უკაცრავად რაღაც ძალიან აი მაგალითად ყოვლადწმინდა სამების არსი არის აბსოლუტურად ტრანსცენდენტული, ხო? შეუცნობელი ესე. მაგრამ ამ პირობებში რამდენად შესაძლებელია ღვთის შემეცნება და მადლისმიერი განხდობა. ესეც მნიშვნელოვანი შეკითხვაა. ხო, იმიტომ რომ აი ეს და მე ერთი რამე მინდა კიდე დავამთავრებ, რომ აი
ეს განხტობის თემა და აი ჩემთან კონკრეტულად როგორ არის ეს მიმართებაში, აი ჩემი თხოვნა იქნება რომ ყველა ლექციას მივაბად ბოლო 5 წუთის დასკვნის სახით. თუ ეს შესაძლებელია. ჯერ ის მომენტი ვთქვა რომ თუნდაც ეს შეკითხვები ხარ დაისვა გეორგიესა ეს არის გამოზომელი თემატიკა. თუ ჩვენ ლექციის ფარგლებში არის ანუ სამომავლო ლექციების შესახებაც ეხლა დავიწყეთ საუბარი, ვერც ერთ კითხვაზე პასუხს ვერ გიმიტო რომ ეხლა ეს შეკითხვები რაც ის იმდენად პრინციპული და მნიშვნელოვანი და სისრულით განსახილველია რომ ნაკლებად პასუხი უარესია და ჯობია იმიტომ რომ ძალიან ღრმა სწავლება. ამიტომ ყოველთვის ჩემი აზრით ჯობია რომ იმ ლექციის ფარგლებიდან დავსვათ. შეიძლება და ისე ვიცით რა ესე ჩვენ გამოზომელ ფარგლებში ამ კითხვებზე პასუხს მინიმუმ 1 საათი მაინც ჭირდება და რეალურ პასუხს. არა, ლექციის ფარგლებიდან დაგისვით. აი სამების დოგმატი. არა, მე განხთობაზე არ ვისაუბრია დღეს. მე ვსაუბრობ ეხლა რაც შეეხება იმას რომ განხთობის შესახებ სწავლების ნაწილები დავუწოთ თითოეულ ლექციას. ამ შემთხვევაში მე ვარ მხოლოდ და მხოლოდ როგორც ინფორმატორი. ეს თუ იქნება დაუშვათ აი მსგავსი შეკითხვები რა თქვით ეხლა რომ ეს კი ამას უკავშირდება აი ყოვლადწმინდა სამებასთან დაკავშირებული დაუშვათ შობილი და არაქნელი ძეზე სულიწმინდა გამომავალი მამისგან და არაცისგან ეს კონკრეტულად რაში ეხმარება ჩვენ ცხოვრებას ეს გასაგებია და მაგრამ ზოგადად ეხლა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე განხთობასთან დაკავშირებით ყველა საკითხი დაკავშირებულია განხთობასთან და როგორ კავშირდება ეს შეკითხვები უნდა გამოიხადოს თორე მე თუ ეხლა ზნეობრივი განმარტება მივეცი და დამოუკიდებლად დავიწყე აქ ეს ძალიან შორსაგობას რა ეს შეიძლება ჩემი საკითხული ლექციის შემდეგ ანალოგიური შეკითხვა ყველა დოგმატთან დაკავშირებით დაიწყო და აი ეს დოგმატი მეცხოველებაში რაში მეხმარება. მასე ალაპარაკი. კი, მასე ალაპარაკი. არა, ზნეობრივი, აი ზუსტად მაგაზია. ხო. ხო, ეხლა ამგვარი რამ გახლავთ, ესე გაკითხო ორი შეკითხვა დასმული და მე მგონი მეორე და უნდა დავიწყო, იმიტომ რომ იმ პირველის გარკვევაში უფრო დაგვეხმარება რომ ყოვლადწმინდა სამება, რომელიც არის ტრანსცენდენტული და თქმა უნდა ბუნებითად ზოგადად სხვათა შორის ეს ითარდებოდა ძალიან საინტერესო ტერმინით მიერკერძოი. ეს მიერკერძოი იმდენად ვერ იყო გაგებული ტექსტოლოგთან, რომ ეს საცალკეა იხელდა რომ გამოცემებში რომ ნახოთ მიერკერძოი და კერძოი ნახევარი საათის მერე იქეთ წერია ამასთან თუ დაკავშირებული ვერ მიერკერძოი ერთი სიტყვა ეპეკეინა ბერძნულად ასე ტერმინია ტრანსცენდენტული ლათინურად ანუ მიღმიერი ყოვლითურთ მიერკერძოი ანუ ყოვლითურთ ტრანსცენდენტულია ღვთისმონება ღვთისმონებას უდნავადაც უმცირესი ნაწილითაც კი ვერასოდეს ვერავინ ვერ მიწვდება ყველაზე აღმატებულ ანგელოსთაგანაც კი ღმერთი არასა და ვის უხილავს ეს ითქვა ღვთისმეტყველისგან იოანე ღვთისმეტყველისგან და ამაში ეკლესიის მამათა სწავლები მე ამ შემთხვევაში მხოლოდ ინფორმაცია ამ საკითხზე მე კი არ ვჩვენებ და ვინმეს კი არ ვეკაითებ რომ ვინმე შეიძლება მითხრა არა ამდენად შემეცნებადია და არა მე ვამბობ საეკლესიო სწავლება როგორია ჩამოყალიბებული დოგმატური უცვალებელი სწავლება რომ ღმერთი თავისი ბუნებით არის ყოველდღიურ ყოველგვარად ნებისმიერი კნილებიდან და ერთად აღებული მთელი კნილებიდან შეუმეცნებელი ოდნავადაც კი როგორ შეიმეცნებს მის ბუნებას ვერ არის მაგრამ ეს ჩვენ არ ვტოვებს გამოვვალთ მდგომარეობაში ეს საფუძვლამდე ჩვენი გზის ჩვენ მიყვანას არ განაპირობებს და ღვთისგან მოწყვეტილი არ ვართ იმიტომ რომ რადგან ახლა მე ვსჯელობდი ერთია ბუნება და მეორეა პირი პირი ესაა ბუნებითი თვისებების მოქმედებაში გამოხატულობა და სწორედ ღვთის გამოვლინება მოქმედებაში გახლავთ ის დამაკავშირებელი რითაც ჩვენ საღვთო ბუნებას შევიმეცნებთ ანუ ღმერთი მოქმედებაში გვეცხადება ჩვენ ღმერთი არის ჯერ შემოქმედი ამით გამოგვეცხადა კნილებაში ჯერ შექმნა ყოველივე მერე ყოვლითურთ მონაწილეობს საღვთო კნილებისა მისგან შექმნილის საღვთო გზისკენ წარმართვაში ადამიანის შექმნა ხატად და მსგავსად თვისა და მან წარმოაჩინა თავისთავად ღმერთმა მოქმედებაში როგორც სახიერმა ანუ კეთილმა როგორც ყოვლადწმინდა როგორც ყოვლად ბრძენმა როგორც ყოვლად ცხოველმყოფელმა ყოვლის შემძლემ და სხვა რაც საღვთო თვისებებია არც ერთი ამ თვისებათაგან თვითონ ადამიანს არ გამოჩვენია ღმერთმა თვითონ რაც გამოგვიცხადა თავის თავი იმას განუკუთვნებთ მასვე ესაა ეკლესიის მამათაგან აბსოლუტურად ურხევად ჩამოყალიბებული დიონის არაბაგელი პირველი შრომა სწორედ ამით იწყება საღვთოთა სახელდათვის რომ არ არის მონებითა სიმბლისა სიტყვა დაიდაო ანუ არა მსჯელობებითა და არგუმენტებითო არამედ ვითარცა თავით ისი თვით გამოგვიცხადაო ამ სახელებს გამოგვიცხადა რა მოქმედებაში მან თავის თავი კეთილად უწოდებთ მას კეთილ გამოგვიცხადა რა სიწმინდის მქონეთ უწოდებთ წმინდა და ასე შემდეგ და შესაბამისად მოქმედებაში ღმერთი მშვალავს თელქილებას ჩვენ მსჯელობითად ვამბობთ რომ ისი ბუნება ჩვენგან ყოვლად მიუწვდომელია და ვერც ვიტყვებით 200-ზე როგორ შეიძლება ვიტყვეთ მაგრამ ეს ბუნება ჩვენგან დაფარული არ არის რადგან თვითონ გამოგვიცხადა თავის თავი მოქმედებაში როცა თავის თავი წარმოაჩინა და მოქმედებაში სწორედ ბუნებითი თვისებების გაცხადება ხდება რაზეც ახლა შევისაუბრეთ ოღონდ რა განსხვავება რომ მე კნილებაც ჩემს მოქმედებაში ჩემს ბუნებას ხატყობ
და ჩემს მოქმედ არათუ ღვთის ბუნება, ნებისმიერი საგნის ბუნებაც მარადიულად შეუძლებელია ჩვენთან დამოუკიდებლად. თუ მან თავისთავად არ გამოაცხადა სწორედ პიროვნულ მოქმედებაში. და ასე დროს განსხვავება რა გახდა? ქმნილებამ შეიძლება მოქმედებაში თავისთავად გამოავლინოს სხვაგვარად დაფაროს თავის შინაგანი რაც არის და რადგანაც წამს ამბობს ეკლესიის მამებრი ის ყოვლად უტყუარია ყოვლის შემოგერი როგორადაც წარმოგვიჩენს თავის თავს მოქმედებაში წამს რომ ზუსტად ისეთივეა ბუნებითაც ანუ რაც არის ზუსტად ისაა ყოვლად უტყუარი და თუ ადამიანი რაიმე სპარავს ეს მას რაღაცაში ესაჭიროება რაღაცა ნაკლოვანების და ხარვეზის მქონე მდგომარეობის და კლინობითი მდგომარეობის და ბუნების გამოხატულება მაგრამ ის ვინც ყოვლად უჭირველია აბსოლუტურად უზენაესია ყოვლით უხოლის შემძლეა საჭიროების ხონეც არა იმისა რომ რაიმე სხვაგვარი იყოს ბუნებითა და სხვაგვარად წარმოჩნდეს შესაბამისად როგორადაც წარმოჩნდება წამს რომ ის ყოვლად უყუარი ასეთივეა ბუნებაში და ამით ვიღებთ ცოდნას საფრთხო ბუნების შესახებ ის ბუნება მიუცნობელია იმიტომ კი არა რომ ღმერთმა გადაგვიჭრა და თავისთავად შეუძლებელია უსასრულო და ყოვლის შემოქმედი ბუნების თქმა ქმნილები და რომელიც გამოზომლად კნინია მასზე ლოგიკური მსჯელობითაც ეს წარმოუდგენელია მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ საფრთხო ცოდნას ვიძებთ იმიტომ რომ ღმერთი მოქმედებაში ყოვლის უწვალავს ქმნილებას მისგან დამოუკიდებლად და მას ვერ განელთვის სხვადასხვა ზიანებელიც ასეთი რამე რომ არაფრობაც კი ვერ განელთვის მას ანუ მისგან გაქცეული ისიც კი ვერ არისო ვერაფერი იმიტომ რომ აქ ასეთ მდგომარეობაა წარმოსახვებული ქმნილება ანუ რაც შეიქმნა ღმერთი ამ არსებობას აღემატება ის არაფრობას ამ არსებობის მიღმა აი არსებობის მიღმაყოფობით არსებობის ამ ჩვეულებრივი არსებობის მიღმაყოფობისთვისებაც აქვს ღმერთს ამაზე ყოველთვის დამადებულია და ამ მიღმაყოფობით ამ არსებობისგან რაც არის არაფრობა ის არაფრობაც მის ძალოსილებაში ამის იქეთ არ არის და ეს რამდენიმე პარალელი შეიცავს ეკლესიის მამებთან ეს სწავლება. ანუ ყველაფერი ღმერთზეა დამოკიდებული, ამის თქმა მინდა ყველაფერი მინდა და რადგანაც ის მოქმედებაში აქვს ყოველივე. რაც შეეხება ჩვენ რაში გვეხმარება ეს დოგმათა გაცნობიერება, აქ არის ასეთი რამ ეკლესიის მამათა ჯერ ზეღმერთთან დაკავშირებით კონკრეტულად. ზეღმერთის სწორედ ის რაც გიორგისა და აღნიშნა და წამში შეფარული ციტები შობილი და არაქრი და ამას რა საუკუნოვანი ბრძოლა და კამათი და ბაიქრობა ახდა ცნობილია ზოგად შრიხებში მაინც ეკლესიის ისტორიაში თუ ესე იგი ამხელა ძალისხმევა დასჭირდა ამ აზრის მკაფიოდ გავრცელებას და ისე რომ წამში შევიდეს ნიკეის კრების წამში შევიდა პირველად ესე იგი მას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონია ეს განსაკუთრებული მნიშვნელობა არის შემდეგი თუ ქმნილება არის ის ვინც ჩვენთან მოვიდა და თუ ის ბუნებითი ღმერთი არ არის ეკლესიის მამათა სწავლებით მისგან დასაძირკვლებული ცხონების გზა ვერ იქნება მტკიცე წმინდა ირინეოს ლიონელი ასეთ სწავლებას აყალიბებს რომ როდესაც ადამიანი დაეცა და ჩვენ შთამომავალნი მისი დანაშაულის ქვეშ ვართ ეს დაბადებით ეცხადია იმიტომ რომ ადამიანი როდესაც იბადება მოკვდავობისთვისების მქონე ხწნადობისთვისების მქონე და ტკივილგამცდელობისთვისების მქონე ესე იგი ის პირველწოდის მიგვიდია პირველწოდამდე არც ერთი ეს ადამიანის ბუნებაში არ იყო ანუ იმ დანაშაულის შვილები ვართ ყველა ჩვენთაგანი ჩვენ უნდა გვინდა რომ დავბრუნდეთ გრიგონოსელი ამბობს ახლა რომ ხედავ ადამიანს ასეთ უბადროგობაში თავის დროზე კი არ იყო სულ სხვა მდგომარეობაში იყო სოდვით დავეცით უნდა გამოსხიბა მოხდეს აქედან მაგრამ ის ვინ თვითონ ჭაობშია და დაცემულობაშია თავის თავს როგორ გამოიხდის არ და ამ დროს გამოსხის სამართლიანობა იმაშია რომ მე რომ დავეცი მე უნდა მოახდინო ჩემი დანაშაულის გამოსხიბა და ხდება უზენაესი მოვლენა ამბობს წმინდა ირინეოსი ზეღმერთს შეეძლო ეს განკაცების გარეშეც ავესრულებინა გამოხსნა მაგრამ ეს არ იქნებოდა ყოვლად სამართლიანი იმიტომ რომ ადამიანმა თავისი დანაშაულის შედეგი თვითონ უნდა გამოიხსნას შესაბამისად ის ხდება ბუნებით ადამიანის ყოვლად უცოდველი მას ცოდვასთან არანაირი კავშირი არ აქვს მაგრამ მიიღო ცოდვის შედეგი მან მიიღო ზუსტად ისეთივე კაცობრიოვი მოკვდავი ბუნება ბიოლოგიური ხწნადობის მქონე და ტკივილგანცდის მქონე როგორიც ცოდვის შემდგომ ჩვენ გვაქვს ყოვლად უცოდველად მიიღო ცოდვის შედეგი რომ მას ეტვილთა პასუხისმგებლობა ადამიანური ბუნებით ამ ბუნების ხაზში თვითონაც შემოსულიყო და საფრთხო ძლიერებით ეს გამოხდა მოეხდინა თუ ის ანგელოზი იქნებოდა ანუ ქმნილება თუ იქნებოდა ეკლესიის მამათა სწავლებით ეს გამოხსნა არ იქნებოდა მტკიცე იმიტომ რომ ნებისმიერი ქმნილება თვითონაა ცვალებადი და თვითონაა ესე იგი შესაძლებლობის მქონე ცოდვის გაცემისა და ცოდვის გაცემას ესაშიც მოხდა ქმნილება რომელიც სრული არაფრობისგან შემოდის არსებობაში საძირკველშივე მქონე ცვალებადობის თვისებისა ამით განსხვავდება ქმნილება შემოქმედისა
ეკლესიის მამათა სწავლების შესაძლებლობის მქონეც კი ცვალებადობის ანუ ცოდვით დაცემისა მტკიცე ანუ მარადიულად და ერთგზისად რომ შეუქცევადად გამოხსნის მომნიჭებელი ვერ იქნებოდა და აღსრულდება ყოველად უზენაესი მოვლენა რომ ის ვინც მართლაც ბუნებითი უცვალებლობის ხონია ის ხდება ბუნებითად ამავე დროს ადამიანი რომ ადამი ჩვენი ცოდვანი აღიხუნა თავის ხერებზე აიღო და მისგან აღსრულებული გამოხსნა არის ყოველად მტკიცე თუ მას ქმნილებად შევრაც ეს ყველაფერი უფასურდება იმიტომ რომ ერთი ქმნილებითი არსის მოქმედება მის ფარგლებში გამდიდრებას მის ძალებში ზოგ შეიძლება ეს ბევრად მოეჩვენოს და ზოგს ნაკლებად ჩვენ რომ მაცხოვარი წინასწარმეტყველად გავიგოთ როგორც მუსლიმანები იგებენ ერთ-ერთ რიგი წინასწარმეტყველად წარმოვაჩინოთ ან და სხვანიც იგებენ და სხვა მისგან მასწავლები გამოსცას რო თავი დავანებო ჩვენთვისაც იქნება ერთ-ერთი მორიგი რაღაც მოძღვრება და არ იქნება ის რომელიც ფაკუთხედი უნდა გახდეს ჩვენი გადარჩენისა იგივე ეთქვის ყოვლადწმინდა ისა სულიწმინდის გაუმავლობასთან დაკავშირებითაც იმიტომ რომ თუ სულიწმინდა ასევე ქმნილებად შეერაცხება ჩვენ და ეს ყველა მსჯელობა ისკენ ამიმართო რომ ბუნებითი ერთობა ჩვენს გონებაში დამკვიდრდეს ძისად მამაზე კარგი არა თავ ძისას და სულიწმინდა მამაზე დავა იმდენადაა რომ გაუცნობიერებლად მამის ქმნილობასაც ვამჩვენ თუ ზეღმერთი არ არის ბუნებითი ღმერთი ეკლესიის მამათა სწავლებით ესე და მამაც ვამოვთო მამა ესე იგი ყოფილა დრო როცა მამას ძე არ ყოლია ხო ანუ ყოფილა დრო როცა მამა არ ყოფილა ანუ მასში შემოსულა თვისობრივი ცვალებადობა და სადაც თვისობრივი ცვალებადობა შედის ის ბუნებითი ღმერთი არ არის ისა აუცილებლად ქმნილება ანუ ეს სრულსწავლება ძველთაგანვე არიანელთაგანაც დღესაც რომ სხვადასხვა მხრივ არის რომ იესო განკაცებული ღმერთი არ არის ბუნებითი ღმერთი ანუ ზეღმერთი არა ბუნებითი ღმერთი არის თავისუფლად უარყოფილი თვითონ მამა ღმერთის ბუნებითი ღმერთობისას იმიტომ რომ მასში შესულა თვისობრივი ცვალებადობა ანუ მთელი მსჯელობა იქეთქენა ყოველთვის რომ კნინობითობა არ შემოვიდეს ყოვლადწმინდა სამების იპოსტასთან მხრივ სულიწმინდასთან დაკავშირებითაც იგივე რატომ თუ ის ძისგანაც გამოდის რომ ის რაღაცით უფრო დაკნინებული ერთი გაგებით უფრო დაკნინებული ყოფილა მამაზე და ძეზე მაგრამ მხოლოდ მის დაკნინებაზე კი არაა საქმე თვითონ მამა ღმერთის დაკნინებულია იმიტომ რომ მას არ ძალუც სულიწმინდა გამოავლინოს თვითონ და ძეღმერთის დახმარება სჭირდება ამაში რომ ძეღმერთის მონაწილეობა სულიწმინდის იპოსტასურ დაფუძნებულობაში რაღაცით ხომ უნდა რახან ვამბობთ რომ მამისგან და ძისგან ძისგან რაღაც ფუნქციის მატარებელი ხომ უნდა იყოს თვითონ ფორმალურად ხო არ ვიტყვით მამისგან გასაგებია მამისგან გამოდის მიზეზობრივად და სხვა მაგრამ ძისგან რა გაგებით გამოდის ძისგანაც მიზეზობრივად გამოდის და სულიწმინდას ქონია ორი მიზეზი რაღაც განსაკუთრებული მდგომარეობა ქონია ყოვლადწმინდა სამებაში ძე იშვა მამისგან სულის მონაწილეობის გარეშე და იპოსტასური და ასე ვთქვათ პირობითად ჩქარების დახმარების გარეშე მაგრამ სულიწმინდის იპოსტას თურმე სჭირდება ზეღმერთის დახმარება ყოვლადწმინდა სამებაში სულიწმინდისთვის ყოფილა ორი ბირთვი ორი წყარო ერთი მამა და მეორე ძე ანუ სულიწმინდის მდგომარეობა ამ მხრივ არის გამიჯნული უკვე ის შესაბამისად უფრო კნინობითად მე იმიტომ რომ ერთი შეხედვით მეორე შეხედვით პირიქითაცაა შეიძლება სულიწმინდის მდგომარეობა ჩვენ სულიწმინდა ჩავთვალოთ მარტო ბუნებით ღმერთად რატომ თურმე სულის გამოსვლაზე ერთი ღმერთი ერთი იპოსტასის ძალები არ ყარა თურმე იმიტომ რომ ორივე მონაწილეობს მამასთან და ძის შობაში მხოლოდ მამა მონაწილეობს მეტი არავინ ეს საკმარისი აღმოჩენილა სულთან დაკავშირებით თურმე სავალდებულოა მამასთან ანუ სული ამ შემთხვევაში უფრო აღმატებული გამოდის ვიდრე ძე და საერთოდ ეს ამგვარი განხილვები ყოველთვის იქეთქენა მიმართულ რომ არ დაიღვეს ყოვლადწმინდა სამების სამი ბუნებითი ჰიპოსტასის სრული ერთღმერთობა საკმარისია თუ სულს განსხვავებული მდგომარეობა განუკვირდოთ რომ ის სამგერთად უნდა წარმოჩნდეს აღარა იგივეობრივი მამასთან და სულთან ბუნებიდან ეს უკვე სამღერთიანობის შესახებაა და ყველაზე მთავარი იღბება რომ ერთი შემოქმედი ღმერთია ყოველივეს ანუ გაუკუმარტება მოძღვრებისა აუცილებლად უმძიმესად აისახება ჩვენზე, იმიტომ რომ სამღერთიანობა იგივე პოლითეიზმია, იგივე წარმართობაში ვარდებით და იგივე პრობლემების წინაშე ამოხსნით. პირუკუ მათი გაიგივება და შეთანხმა იუდაიზმის ხარვეზე იქნება და ეს თომილება იქნება კაცობრიულ ბუნებას გაფრთხობის გზაზე. ანუ ყველა მხარე დოგმატისა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის მაცხოვრებლობითი ამ თვალით ამიტომ ეწოდება მას მაცხოვრებელი დოგმატები ეს ტერმინი მაგამი დამკვიდრებული და ყველა მათგანი შეიცავს ვალდებულებას იმისას რომ როგორც ეს გადმოცემულია უცდომელად მე ინფორმატორის კუთხით ვამბობ ამ შემთხვევაში და ხოლმე არაფერი არ იფიქროთ რომ რაღაცა დამოძვრას ვახდენდი აქ ესე იგი ეკლესიის მამათა სწავლებით უმცირესი შეცვლაც კი განაპირობებს მოძღვრებაში ხარვეზის შეტანას ყოვლადწმინდა სამების ერთმთლიანობის დარღვევას რომელიმე მათგანის ქმნილებად წარმოდგენას და ჩვენი გამომხსნელობის ჩვენ დავით მათგან აღსრულებული გამომხსნელობითი მოღვაწეობის საფუძვლების შერყევას იმიტომ რომ ეს გამოხსნა თურმე აღარ მოხდა რეალურად რადგანაც ქმნილებისგან მოხდა და ქმნილებას თავისთავი აქვს გამოსახსნელი
იმიტომ რომ სვალებადობა მასაც აღდა შეიძლება თუ ქნილება გამოსდელი იყო დავუშვათ ანგელოზი თავის ანგელოზს გამოიხსნა რომელიც დაეცა თუ მასე შეეძლო და თუ ქნილებისგან შესაძლებელია რომ ერთმა მეორე ყოველად მტკიცედ გამოიხსნას ახლა ამაზე შეიძლება დააბერო ვისაუბროთ მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ 2 საათი გავიდა მე უფეო და როგორ მე ესეთ რამეს გთავაზობ ერთი უნდა მოიქცეთ რომ რა 2 საათი არის საკმარისი აბსოლუტურად ხო მე ისე თქმა მინდა რომ თუ ეხლა ვიცი რომ ძალიან ბევრი შეკითხვა დარჩა მე ესეთ რამეს გირჩევთ რომ ყველა შეკითხვა იმეილით მოიწეროს და ეს შეკითხვები შემდგომ ლექციაზე იმიტომ რომ ამას ხა ინდივიდუალურად ედიშერი ვერ გასცემს პასუხს და ეს ლექციები შემდგომ ლექციაზე პირველად დაისმევა ეს შეკითხვები და ედიშერი საჯაროდ გასცემს პასუხს მაშინ ჩვენ ასე შემოვიფარგლოთ რომ ნებისმიერ თემაზე როგორც საინგლისო სამხლებაც შეიძლება მოკლე პანაშვი დავცეთ შეკითხვაზე იქნება მოკლე პასუხები იმიტომ რომ ედიშერი მე შეკითხვა ჩაუმოვი და ლექციაზე მე ორ ამეს შემოგთავაზებ აი თუ მეუფე დამეთანხმება მაშინ მე ესე ვფიქრობ რომ 45 წუთი დავუთმოთ ლექციას და 1 საათი სემინარს ანუ შეკითხვა პასუხებს და შეიძლება შერეული ფორმით იყოს ეს რასაც მეუფე ბრძანებს რომ თქვა აი ელემენტარულად აზრის გამოთქმის საშუალება მიცეთ ხალხს და არა შეკითხვის მხოლოდ ანუ მეუფე მე SMS-ს ეს თქვა რომ აი თქვა სამების დოგმატი ხო როგორც ჩვენ თქვა პოლიტიკურ ფილოსოფიაში ვსაუბრობთ ისტორიაში ვსაუბრობთ ადამიანებმა აზრი ჩამოაყალიბონ ხო და არა შეკითხვა დასვა ხო არ შეიძლება მეუფე მათი ინიციატივით აძიოს რა აი რაღაც მომენტში ვინმე თქვას რომ მე ეს საკითხი ასე გავიგე სანამ მეორეზე გადავალდა ის თუ არა მართებულად კი არა მარტო შეკითხვის ფორმა უნდა გქონდეს არამედ შეიძლება აი წინასწარას დავალებებით ეხლა ეკასთან ჩვენ მოვიფიქრებთ, რომ წინასწარ აი 60 კაცს აი ერთ თემაზე გავყოთ თემა რამოდენიმე ნაწილად და მივცეთ დავალებები, რომ აი გაიაზრონ აი ეს თემა. და აი ამ თემაზე ისაუბრონ, ხო? ამას დაუთმოთ 1 საათის რაღაც ნაწილი და დანარჩენი ნაწილი დაუთმოთ კითხვა-პასუხებს. ანუ მე უკვე ესეთი რამე ხო შეიძლება დაიწყოს სემინარი და დამთავრდეს ლექცია. რამე შეიძლება. როგორც იქნება ეს სემინარი იქნება მაშინ წინასი იქნება და ცოტა არ გამოვა. დიახ. ხო და აი იცით რა არის? ანუ შემდეგი ლექციისთვის მომზადდეს კითხვები, ხო? იცით რა, მე ვფიქრობ რომ მაინც კითხვები მზადდება, რა თქმა უნდა, როცა კითხულობ და მაგრამ მე მაგალითად მებადება აგრეთვე კითხვები, როცა ედიშერის საუბარსაც ვისმენ. ამიტომ ედიშერი თუ 45 წუთში ამას ჩაატევს მის სათქმელს 1 საათი იქნება ორ ფუნქციას დაეთმობა. ერთი აზრის გამოთქმას და ჩამოყალიბებას, რაც მნიშვნელოვნად ჩვენ ეს არ გაგვიკეთებია წინაზე და ეხლა უპრიანია რომ შემოვიტანოთ და კითხვა-პასუხებს. რა ვიცი თუ მეთანხმებით, აი მე უფეო თქვენ ეს ფორმაზე, ამ ფორმაზე რო შევჯერთ. მე მეჩნია რომ ეს ძალიან პრინციპულია რომ ყველა ადამიანმა შეეცადოს რაც გაიაზრა იმის გამოთქმას. კი. აი ამას გავანაწილებთ ჩვენ ეკასთან. სანამ ეს არ მოხდება, თვითონ პიროვნებაში შეიძლება რაღაც აზრი არ გაიმართოს. რამდენიც არ უნდა მოვისმინოთ. ანუ ეს არის საშუალება რომ ყოველმა ადამიანმა შეძლოს ბოლომდე თავის რაღაცა გაიაზროს და აი როცა შენ იწყებ ცდილობას რომ გაიაზრო რაღაცა და თქვა, იქ აღმოჩნდება მეორე რამე რაც შენთვის გაუგება. ერთი წუთით ზედიშენ. აი თუ თქვენთვის ყველასთვის ეს იქნება მისაღები, მაგალითად ჩვენ ისტორიაში შარშან ესეთი პრაქტიკა გქონდა ეს ისტორიაში რომ თქვა თემას რო ვიღებდით, ხო? თემას ჰქონდა რამოდენიმე ქვეთემა, პირობითად ვამბობ. და აი 60 კაციან ჯგუფებს ეძლეოდათ ეს ქვეთემა მორიგეობით გასააზრებად. ანუ თქვენ შეიძლება სიტყვაზე ვამბობ, შემდგომი ლექცია რა გვაქვს ჩვენ, თქვათ შესაქმნის შესახებ. ხო, რაღაცა ნაწილი ბუნებრივია სულად წაიკითხოთ, მაგრამ რაღაც ნაწილზე კონცენტრაცია მეტი მოახდინოთ და აი ამ თემაზე ეს თემა თქვა ძალიან მოკლედ. აი ეს დროითი შეზღუდვები ედიშერმა რას თქვა ძალიან მნიშვნელოვანია მისთვისაც და ჩვენთვისაც აზრის გამოთქმისას 2 წუთი, თქვა იქნება ან 3 წუთი, აი ეს აზრი გამოითქვას. ისე რომ მორიგეობით ყველა იყოს ჩართული, რომ ადამიანებს ჯერ ესეთი მოიხსნათ კომპლექსი, ახლა მე გეტყვით რომ მეც ხონდა ეს აზრის საჯაროდ გამოთქმის, ერთი აზრის ჩამოყალიბების, ხო, აი ესე წავიდეთ მაშინ რა. კი ბატონო. აი მივედით დასკვნამდე. დიდი მადლობა ბატონო.